Abi ich konnte mal die, glaube ich, sind rum. Erzähl Alexis Bolus, wenn er Georgier wachs seine Tests ne was hat utari dro. Und ich glaube, es ist allem nicht nur wenn ich Snebis, lustig an Marte, wenn man auch anhört. Da nachot ra Rolls Tamashops es Sneba, sei tot, tell relativist durch Physikaschida, ganz akutrebit, pardon, ich habe spezial Theorie. Am ცნების შემოყვანა სხვადასხვანაირად შეიძლება. მოდი აი ეს მსჯელობა გამოვიყენოთ, რომელიც ლანდაუს და ლიფშიცს აქვთ თავის ველის თეორიაში. წარმოვიდგინოთ, დავუშვათ, რომ რომელიღაც ინერციული სისტემიდან ვაკვირდებით მოძრავ საათს. ამ საათის მოძრაობა შეიძლება ნებისმიერი იყოს, მათ შორის აჩქარებულიც, ხო, მაგრამ დროის ნებისმიერ საკმარისად მცირე დროით ინტერვალში ჩვენ ამ საათთან ხისტად დაკავშირებული სისტემა, რომელსაც დავარქვათ მოდი კაშტრიხი, შეიძლება მიახლოებით ინერციულად ჩავთვალოთ. როგორიც არ უნდა იყოს თქვათ მისი სიჩქარის გრადიენტები, ყოველთვის შეიძლება შევარჩიოთ ისეთი საკმარისად მცირე დროით ინტერვალი, რომელშიც ჩვენთვის სასურველი სიზუსტით ამ საათის მოძრაობა იქნებოდა მიახლოებით ინერციული, ანუ მიახლოებით როგორი თანაბარი და წრფივი, ხო? ეხლა თუ დროის რაღაც უსასრულოდ მცირე შუალედში, დეტეში, კა სისტემის მიმართ საათი შეასრულებს უსასრულოდ მცირე გადაადგილებას, დელი, რომელიც ბუნებრივია მოიცემა აი ასეთი ფორმულით, მაშინ გასაგებია, რომ ამ ორი მოვლენის შესაბამისი სივრცე დროითი ინტერვალი, ხო? უბრალოდ ამ ინტერვალის კვადრატი კა სისტემაში იქნება მოცემული ასეთი გამოსახულებით. ds კვადრატი ტოლია მინუს c კვადრატ dt კვადრატს პლუს dl კვადრატი, ანუ dx კვადრატს პლუს dy კვადრატი და პლუს dz კვადრატი, ხო? ჩვენ უკვე მოველით იმას, რომ საათთან დაკავშირებულ სისტემაში, ანუ სისტემაში, რომელშიც ასეთ რომელიც ხისტად არის და დაკავშირებული ამ მოძრავ საათთან, ხო? გავა ალბათ განსხვავებული დრო. ეს დრო მოდი აღვნიშნოთ ტაუთი და ჩავთვალოთ, რომ გასული დროის ინტერვალი იქნება ამ სისტემაში, ანუ საათის საკუთარ სისტემაში, აი საიდან შემოდის ნახე ტერმინი საკუთარი. ეს საკუთარი იმაზ რით არის, რომ ეს სისტემა დაკავშირებულია მოძრავ საათთან, ხო? მოკლედ, ამ სისტემაში გავა რაღაცა d ტაუ დრო, ხო? და ვინაიდან სისტემა თვითონ არის ხისტად დაკავშირებული საათთან, გასაგებია, რომ საათი საკუთარ სისტემაში გადაადგილებას, სივრცულ გადაადგილებას არ ასრულებს, ხო? შესაბამისად dl შტრიხი ტოლი იქნება ნულის. და ვინაიდან ჩვენ უკვე ვიცით, რომ სივრცედროითი ინტერვალები ინვარიანტულია, ანუ ds კვადრატი უნდა უდრიდეს ds შტრიხ კვადრატს, გამოვა რომ d შტრიხ კვადრატი, რომელიც ტოლი იქნება მინუს c კვადრატ d ტაუ კვადრატის, ტოლი უნდა იყოს ds კვადრატის, ანუ აი ამ გამოსახულების, ხო? თუ ამ ტოლობას ჩავწერთ, ამ ტოლობიდან ჩვენ უნებრივია მივიღებთ აი ესეთ თანაფარდობას, რომელიც რაც სიტყვა რა თქვი, აქ წერია. და ჩვენ შეგვიძლია აქედან, აი ამ 1.15-დან, ხო? გამოვსახოთ საკუთარი დრო ტაუ ტედროის საშუალებით. არა, ანუ შეგვიძლია ეს განტოლება ამოხსნათ ტაუს მიმართ. რა არის ამისთვის საჭირო? განტოლების ორივე მხარე უნდა გავყოთ მინუს c კვადრატზე. შესაბამისად დიფერენციალებისთვის მივიღებთ, რომ d ტაუ ტოლი იქნება ფესვი 1 მინუს v კვადრატ c კვადრატი გამრავლებული dt-ზე. აი როგორი კავშირი დაგუჟდა, ნახე, დროის ინტერვალებს შორის კა და კაშტრიხ სისტემებში. არა? მიაქცია ყურადღება, მე ვხმარობ ტერმინს დროის ინტერვალი. დროის ინტერვალი ეს არის როგორც გვესმის დროის ინტერვალი, მაგრამ სივრცე დროითი ინტერვალი არის ds. აი ეს ფაქტი, რომ ჩვენ სიტყვა ინტერვალს ვიყენებთ როგორც წმინდა დროითი შუალედებისთვის, ასევე სივრცე დროითი შუალედებისთვის, ხანდახან დამბნეველია ხოლმე. და ამიტომ ვეცადოთ ხოლმე ყოველთვის, ოდესაც გამოვიყენებთ სიტყვას ინტერვალი, დავაზუსტოთ რა ინტერვალზეა ლაპარაკი, დროით ინტერვალზე თუ სივრცე დროით ინტერვალზე, ხო? ხო, მოკლედ ესეთი კავშირი გვაქვს და გასაგებია, რომ ეს გამოსახულება შეგვიძლია ვაინტეგროთ ალბათ, არა?
იმის მიხედვით, როგორია ეს ფუნქცია, ხო, როგორ არის v დამოკიდებული დროზე, იმიტომ რომ ნუ დაგვავიწყდება, რომ v არ არის მუდმივი, როგორც ჩვენ თქვით, v შეიძლება იყოს დროზე დამოკიდებული. ამ შემთხვევაში ჩვენ ასე ვთქვათ, სასრული ინტერვალებისთვის საკუთარი დროისი d დელტა tau, რომელიც ტოლი არის tau 2 - tau 1, მივიღებდით აი ესეთ გამოსახულებას, სადაც შემოყვანილია სიჩქარის მოდული, რომელიც ჩვეულებრივად განიმარტება და რომლის დგენელები ასევე ჩვეულებრივად განიმარტება, როგორც რადიუს ვექტორის ასე ვთქვათ, დგენელების, ანუ x, y და z კოორდინატების წარმოებულები დროთ, ხო? ძალიან საინტერესო გამოსახულებაა. რა გითხრა ამ გამოსახულებამ, ნახე? აქედან პირდაპირ ჩანს, რომ მოძრავ სისტემაში დრო ყოველთვის უფრო ნელა მიედინება ვიდრე უძრავში. იმიტომ რომ ნახე, 1.14-დან ცალსახად ჩანს, რომ ყველა ვარიანტში აი ეს შუალედი დროისა, ხო, იქნება ნაკლები ვიდრე იგივე ორ მოვლენას შორის შუალედი არასაკუთარ სისტემაში, ხო? ესე იგი, ნახე, ეს ნაკლებობა რამ განაპირობა? განაპირობა იმან, რომ აქ დაშდა ასეთი მასშტაბური ფაქტორი, თანამამრავლი, რომელიც აშკარად ერთზე ნაკლებია, ხო? შესაბამისად, მოძრავ სისტემაში დრო ყოველთვის უფრო ნელა მიედინება ვიდრე უძრავში. როდესაც საათი მოძრაობს, ხო? და ჩვენ ამ მოძრავი საათის მოძრაობას ვაკვირდებით რაღაცა სხვა სისტემიდან, ხო? ჩვენი საათი, რომელიც ჩვენ სისტემაშია უძრავი, ხო? კა სისტემის საათი ზომავს t დროს, საკუთარი დრო, რომელსაც მოძრავი საათი ზომავს, არის tau და ვიღებთ, რომ delta tau ყოველთვის ნაკლები იქნება ვიდრე dt. აქ თითქოს არის გარკვეული წინააღმდეგობა, ნახე? რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით, რომ მოძრაობა და უძრაობა ფარდობითია, რა? ამიტომ შეიძლება ადამიანმა ასე იფიქრო, რომ კი, მაგრამ მე რომ შევაბრუნო როლები, მე რომ ასე ვთქვათ, დავაკვირდე კაშტრიხ სისტემიდან კა სისტემის საათის მოძრაობას, მაშინ ხო იგივე უნდა მივიღო წესით, ანუ უნდა მივიღო, რომ კა სისტემის საათი აჩვენებს უფრო ნაკლებ დროს, არა? ის საათი უფრო ნელა, იმ საათზე უფრო ნელა მიედინება დრო, ვიდრე ჩემ ანუ უძრავ სისტემაში. ვინაიდან უძრაობა და მოძრაობა ფარდობითია, გამოდის, რომ თითქოს და ლოგიკური წინააღმდეგობა ამ ფორმულაში, იმიტომ რომ ფორმულა ცალსახად გვეუბნება, რომ უძრავ სისტემაში დრო მიედინება უფრო ნელა. კი, მაგრამ რომელია უძრავი და რომელი მოძრავი, ხო? როლები ხო შეიძლება შებრუნდეს და მაშინ თითქოს გაუგებარია, რომელ სისტემაში მიედინება დრო უფრო ნელა ამ ორიდან, ხო? ესე იგი, ასე რომ იმის მიხედვით, რომელ საათს ჩავთვლით მოძრავად, მივიღებთ, რომ მისი სვლის სიჩქარე იქნება ნაკლები უძრავისაზე. მაგრამ თუ კარგად დავაკვირდებით, აქ რეალურად წინააღმდეგობა არ არის. ნახე, საქმე იმაშია, რომ თუ ჩვენ დავუშვებთ, რომ ერთ-ერთ საათთან ერთად მოძრაობთ, იმისთვის, რომ დრო ამ სისტემაში შევადაროთ უძრავი სისტემის დროს, ამისთვის რა არის აუცილებელი? ამისთვის აუცილებელია, რომ უძრავ სისტემაში იყოს რამდენიმე საათი და ჩვენ, როდესაც ვიმოძრავებთ აი ამ უძრავი სისტემის მიმართ, ჩვენ მოგვიწევს შედარება ჩვენი საათის ჩვენებისა აი ამ უძრავი სისტემის სხვადასხვა საათებთან, არა? და ამ დროს ჩვენ მართლაც აღმოვაჩენთ, რომ ჩვენი საათი, ანუ საათი მოძრავ სისტემაში, ასე ვთქვათ, უფრო ნელატრიალებს ის არის, ასე რომ ვთქვათ, ვიდრე უძრავი სისტემის საათებზე, არა? ამდენად, ნახე რა გამოდის, ჩამორჩება ის საათი, რომლის სვლის ტემპს ჩვენ ვადარებთ მეორე სისტემის სხვადასხვა საათებს. თუ შენ შეაბრუნებ როლებს და შენ იმ მეორე სისტემის რომელიღაცა საათის, ასე ვთქვათ, ჩვენებას შეამოწმებ, ხო? შენ დაგჭირდება, რომ კაშტრიხ სისტემაში იყოს რამდენიმე საათი და შეადარო შენი სისტემის საათის ჩვენება უკვე კაშტრიხ სისტემის სხვადასხვა საათებს. ამდენად გამოდის ძალიან საინტერესო სიტუაცია, რომ ყოველთვის ჩამორჩება ის საათი, რომლის სვლის ტემპსაც ადარებენ მეორე სისტემის სხვადასხვა საათებს. თითქოს ამ არგუმენტმა რაღაც ეს პარადოქსალურობის ელფერი მოხსნა ამ საკითხს, მაგრამ მაინც აი რაღაცა ისეთი ცოტა არ იყოს ეგზოტიკური და ცოტა პარადოქსული ამაში მაინც არის. თვითონ აი საკუთარი დროის ცნება და ის ფაქტი, რომ საათის სვლის ტემპი დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ მოძრაობს საათი. აი როგორ გითხრა, ჩვენი, ანუ ჩვენ ესე ჩვეულებრივი
ადამიანების ინტუიციისთვის არის აი შოკის მომგვრელი, იმიტომ რომ მთელი ჩვენი ინტუიცია, მთელი ჩვენი ასე ვთქვათ, ყოველდღიური აი საღი აზრის არგუმენტები ამის საწინააღმდეგოდ არის. იმიტომ ჩვენ რაღაცნაირად შინაგანად თვითონ წამს, რომ საათის სვლის ტემპი ერთნაირი უნდა იყოს ყველგან და ყოველთვის, არა? ამ დროს რელატივიზმი ცალსახად გვეუბნება, რომ უძრავი საათი ყოველთვის ჩამორჩება. უძრავ საათებთან შედარებით, ხო? მოკლედ ეს ძალიან საინტერესო რაღაცაა და ამას ამცნებას ჩვენ საკუთარი დროის ცნებას კიდევ არაერთხელ დაუბრუნდებით, როდესაც რელატივიზმს ვისწავლით. ბევრ სხვადასხვა საკითხში ძალიან მოულოდნელად და საინტერესოდ გამოჩდება ხოლმე აი ამ საკუთარი დროის ცნების მნიშვნელობა. ერთ-ერთი მაგალითად არის ასეთი, ნახე. საკუთარი დროის ცნება ჩვენ გვეხმარება ფსევდოევკლიდური გეომეტრიის ერთი ძალიან საინტერესო და უჩვეულო თვისების შემჩნევაში. ნახე? აი საკუთარ სისტემაში ჩვენ თქვით, რომ სხეული უძრავის არისო, ხო? ესე იგი, მისი მსოფლიო ხაზი როგორია? წრფივია. მსოფლიო ხაზი გახსოვს, ხო, რა არის ეს? არის ტრაექტორია ოთხგანზომილებიან სივრცე დროში. ანუ ეს არის ხაზი, რომელიც აერთებს ერთმანეთთან მოვლენებს და ეს მოვლენები წარმოადგენენ ამ ასე ვთქვათ საგნის ისტორიას, ხო? ესე რომ ვთქვათ, არა? თუ სხეული უძრავია, მისი მსოფლიო ხაზი წრფივია და უბრალოდ წრფივი კი არ არის, პარალელურია ტეღერძის. არა, იმიტომ რომ ჩვენ რო წარმოვიდგინოთ სივრცე დროითი დიაგრამა და ვთქვათ ყველა სივრცული ღერძი რო პირობითად წარმოვიდგინოთ ერთ ღერძზე გადაზომილად ვერტიკალურზე, სადაც შეიძლება იყოს x-იც, y-იც, z-იც დავუშვათ და ჰორიზონტალური ღერძი იყოს დროითი ღერძი, ხო? თუ სხეული უძრავია, მისი მსოფლიო ხაზი იქნება პარალელური ტეღერძისა, იმიტომ რომ დრო გადის და მდებარეობა ამ სხეულის არის, ხო? ესე იგი, ამ მსოფლიო ხაზზე ჩვენ რა გვექნება? ჩვენ გვექნება აი ესეთი გამოსახულება, ნახე? ეს გამომდინარეობს საიდან? გამომდინარეობს აი სწორედ აი ამ ფორმულიდან. აი ამ ფორმულიდან, როდესაც ესე იგი მინუს c კვადრატ d tau კვადრატი ds კვადრატის ტოლია, ხო? ჩვენ შეგვიძლია ეს ასე ვთქვათ, გამოვსახოთ d tau ds-ის საშუალებით, არა? და ვინაიდან აქ მინუს c კვადრატია, როდესაც ფესს ამოვიღებთ, ფესი მინუს 1-დან მოგვცემს ის, შესაბამისად მივიღებთ აი ასეთ საინტერესო გამოსახულებას, რომელიც დააკავშირებს საკუთარ დროს ინტეგრალს ინტერვალის გასწვრივ, ხო? ეს ნახე როგორი ინტეგრალია, ეს არ არის ინტეგრალი t-ი და არც x-ით ან y-ით z-ით, არამედ ეს არის ინტერვალი, ინტეგრალი ინტერვალით, ასე რომ ვთქვათ, ანუ ინტეგრალი s-ით. და ეს საზღვრები, ეს არის ნუ გარკვეული მოვლენები, ხო? მეორე მხრივ ნახე, თუ სხეული არათანაბრად მოძრაობს, ხო? წარმოვიდგინოთ, რომ სხეული მოძრაობს არათანაბრად. დაიწყო მოძრაობა რაღაცა წერტილიდან, არა? შეასრულა გარკვეული რთული მოძრაობა თვალებადის სიჩქარით და ბოლოს დაბრუნდა საწყის წერტილში, ხო? ანუ დაუშვათ, რომ სხეულის სივრცული ტრაექტორია იყო ჩაკეტილი წირი, ხო? ასეთი რამე სასწრაფოდ დასაშვებია, არა, რომ დაიწყო თქვა ბუზმა მოძრაობა რაღაცა წერტილიდან, იფრინა ოთახში და დაждდა ზუსტად იმ ადგილზე, იმ წერტილში, კედელზე, საიდანაც დაიწყო ფრენა, ხო? ესე იგი, მან შეკრა სივრცული, ასე ვთქვათ, ტრაექტორია, რომელიც იყო ჩაკეტილი წირი, ხო? გასაგებია, რომ მისი მსოფლიო ხაზიც მრუდი წირი იქნება, ხო? რატო? იმიტომ რომ იგი მოძრაობდა, ანუ მისი მსოფლიო ხაზი, რა თქმა უნდა, უკვე ტეღერძის პარალელური არისო და სწორ ხაზადაც არ რჩებოდა, იმიტომ რომ სიჩქარე იცვლებოდა, სხვადასხვა მომენტში სიჩქარე იყო სხვადასხვა, შესაბამისად ეს იყო რაღაცა კლაკნილი წირი, ხო? მაგრამ, ნახე, საინტერესო რა არის? ვინაიდან იგი დაბრუნდა ასე ვთქვათ, იმავე წერტილში, საიდანაც დაიწყო ფრენა, ხო? ეს ნიშნავს რას, რომ მისი საწყისი და საბოლოო წერტილები, არა, მდებარეობენ, აი აქ მე მიწერი ერთ ვერტიკალზეო, რა კი მიწერი ერთ ვერტიკალზე, ეს ნიშნავს, რომ ჰორიზონტალურ ღერძზე მაქვს გადაზომილი, ისა რა ქვია, კოორდინატი, იმიტომ რომ ერთ ვერტიკალზე მდებარეობა ნიშნავს, რომ დაიწყო მდებარეობა მოძრაობა რაღაცა სივრცული წერტილიდან, ხო, რომლის რადიუს ვექტორი იყო r, შეასრულა გარკვეული მოძრაობა, შეიძლება რადიუს ვექტორი გახდა მეტი, ნაკლები, ამას არ აქვს მნიშვნელობა და ბოლოს რაღაც მომენტში რადიუს ვექტორი გახდა ისევ ისეთი, ხო? ესე იგი, ფაქტიურად მისი
აი ამ რუდი წირის, მისი მსოფლიო ხაზის საწყის და საბოლოო წერტილები ერთ ვერტიკალზე იქნებიან განლაგებული მაშინ, თუ ვერტიკალური თუ ჰორიზონტალურ ღერძზეა გადაზომილი სივრცული კოორდინატები, ხო და ასე ვთქვათ, ვერტიკალურ ღერძზე გადაზომილია დრო, არა? ხო და ესე იგი, ნახე რა გამოდის. გამოდის ის ესეთი რაღაცა, რომ რა კი ვიცით, რომ გაჩერებულ საათზე ყოველთვის უფრო მეტი დრო გადის, ვიდრე მოძრავზე, იმიტომ რომ გაჩერებული საათი უფრო ნელა მიდის, არა? ამიტომ ამ ანალიზიდან ნათელია, რომ აი ეს სიდიდე ინტეგრალი a-დან b-მდე ds იქნება მაქსიმალური წრფივი მსოფლიო ხაზისთვის. ანუ მსოფლიო ხაზისთვის, რომელიც ამ ორ წერტილს უბრალოდ წრფივად აერთებდა. ხო? და ყველა სხვა ტრაექტორიისთვის იქნება უფრო ნაკლები. აი ეს ძალიან საინტერესოა, ნახე? იმიტომ რომ აი როგორ აგვაქ ევკლიდის სივრცეში, აი ესეც აბსოლუტურად ინტუიციის საწინააღმდეგო შედეგია. ევკლიდის სივრცეში, ხო? როდესაც ჩვენ გვაქვს ორი წერტილი, ამ ორ წერტილს შორის ასე ვთქვათ, უმოკლესი მანძილი, ხო? არის ის ასე ვთქვათ, წრფივი მონაკვეთი, რომელიც ამ ორ წერტილს ერთმანეთთან აერთებს, ხო? და ყველა სხვა ტრაექტორია ამ ორ წერტილს შორის უფრო მეტი სიგრძის არის. ესე იგი, სიგრძე ევკლიდის სივრცეში ექსტრემალურია და კერძოდ მინიმალურია წრფივი ტრაექტორიებისთვის, ხო? მაგრამ სივრცე დრო, მინკოვსკის სივრცე დრო, ანუ აინშტაინისეული ფარდულითოვის სპეციალური თეორიის სივრცე დრო არის არა ევკლიდური, არამედ ფსევდოევკლიდური. და ნახე ფსევდოევკლიდურობამ როგორი რადიკალურად განსხვავებული სიტუაცია მოგვიტანა. ესე იგი, წრფივი მსოფლიო ხაზისთვის ინტერვალი აი ამ ორ მოვლენას შორის კვლავ ექსტრემალურია, მაგრამ არის არა მინიმალური, არამედ მაქსიმალური. ხო? და ყველა სხვა მსოფლიო ხაზისთვის, რომელიც ამ ორ წერტილს აერთებს, ესე იგი, აი ეს სიდიდე იქნება უფრო ნაკლები, ვიდრე წრფივი ხაზისთვის. ესე იგი, ფაქტურად ექსტრემალურობა წრფივი ტრაექტორიის სამართლიანია როგორც ფსევდოევკლიდურ, ასევე ევკლიდურ სივრცეებში. მაგრამ ევკლიდურ სივრცეში წრფივი ტრაექტორიის სიგრძე არის მინიმალური, ხოლო ფსევდოევკლიდურში მაქსიმალური, ხო? აი ძალიან საინტერესო და მე ვიტყოდი ისეთი ფაქტია, რომელიც შეუძლებელია, ასე ვთქვათ, გაიგო აი ესე რა, აი თვისობრივი დონეზე, ინტუიციის დონეზე, იმიტომ რომ ჩვენ ინტუიცია უბრალოდ აი ფარხმას ხრის, როგორც კი ჩვენ ცდილობთ გავერკვეთ ფსევდოევკლიდური სივრცის თავისებურებებში, ხო? ესე იგი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ორი წერტილის შემერთებელი წრფივი მონაკვეთის სიგრძე ევკლიდურ სივრცეში არის მინიმალური. ამ ორი წერტილის შემერთებელი ყველა შესაძლო წირის სიმრავლეში, ხო? ფსევდოევკლიდურ სივრცეში კი, როგორც ხედავთ, ყველაფერი აღმოჩნდა პირიქით. ესე იგი, ფაქტურად დაგვანახა ამ მარტივმა ანალიზმა, თუ რამდენად ფუნდამენტურია განსხვავება ევკლიდურ და ფსევდოევკლიდურ გეომეტრიებს შორის. და მოკლედ აი ეს ძალიან მართლა ესეთი, მე ვიტყოდი, ერთ-ერთი საინტერესო საკითხია, რომელიც ამ თემას ეხება. საერთოდ ფსევდოევკლიდური სივრცის გეომეტრია, მინკოვსკის სივრცის გეომეტრია ძალიან საინტერესო თემაა. ამ თემაზე არის საკმაოდ კარგი ესეთი წიგნი ერთი, რომელიც მართალი გითხრა აღარ მახსოვს ვინ არიან ავტორები, გერმანელი ავტორები იყვნენ. ეს წიგნი გამოვიდა, მე რო სტუდენტი ვიყავ მაშინ, და ავტორები აი ცდილობდნენ ფსევდოევკლიდური სივრცის ყველა ასეთი პარადოქსალური თვისება მაქსიმალურად გასაგები გაეხადათ და ამისთვის იყენებდნენ სივრცე დროით დიაგრამებს. და მახსოვს, რომ აი ამ წიგნის კითხვა იყო ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ იქ იყო აი მთელი რიგი ისეთი საკითხები, რომელიც აი თითქოს გაუგებარია, პარადოქსალურია, მაგრამ ისინი აი ცდილობდნენ, რომ აი სივრცე დროითი დიაგრამებით, მსოფლიო ხაზების გავლებით და რაღაცნაირად აი ამ ესე იგი ფსევდოევკლიდურობის გეომეტრიულ კონტექსტში განხილვით, ხო, კითხველი თანდათან შეეჩვიათ ფსევდოევკლიდური გეომეტრიის ფარგლებში აზროვნებისთვის. და მახსოვს, რომ აი წიგნი ამით იწყებოდა ზუსტად, რომ იყო გარკვეული დებულებები, როდესაც ავტორები გეუბნებოდნენ,
თქვენ თუ გინდათ რომ გაიგოთ ასე ვთქვათ ფსევდოევკლიდური გეომეტრიის თავისებურებები, თქვენ თავიდანვე უნდა უარი თქვათ იმ წარმოდგენებზე, რომელიც თქვენ გაქვთ საერთოდ გეომეტრიაზე და რომელიც თქვენ ყოველდღიურ ინტუიციას უკავშირდება და ამის მაგივრად უნდა მიიღოთ სხვა პოსტულატები, სხვა აქსიომები და ნუ მათ შორის ერთ-ერთი იყო ეს, რომ თუ გვაქვს ორი წერტილი ფსევდოევკლიდურ სივრცეში, მაშინ წრფივი ასე ვთქვათ ტრაექტორია, რომელიც აერთებს ერთმანეთთან ამ ორ მსოფლიო წერტილს, ხო? მისი სიგრძე იქნება არა მინიმალური, არამედ მაქსიმალური ყველა შესაძლო ტრაექტორიას შორის, რომელიც აერთებს ერთმანეთთან ამ ორ წერტილს. და ბევრი სხვა კიდევ რამდენიმე ესეთი საინტერესო არგუმენტი იყო მოყვანილი ამის სასარგებლოდ და ხო, მე მგონი ძალიან ისეთი კარგი ციგნია. მე ვეცდები, სადღაცა უნდა მქონდეს, მე მგონი, ინსტიტუტში უნდა მქონდეს ბიბლიოთეკაში ეს ციგნი და თუ ვიპოვე, გაგიზიარებ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო მგონია ეს ციგნი და კარგი იყო. შემონები წავიკითხავ თუ ნახეთ. ბატონო? შემონები წავიკითხავ თუ ნახეთ. ხო, აი ვეცდები რომ ვიპოვო, ხო, იმიტომ რომ მე მგონი მახსოვს რომ ავტორები იყვნენ გერმანელები და რუსული თარგმანი იყო. მაგრამ ვინიც ის ინგლისური თარგმანის არსებობს, ისე რომ იქნება მივაკვლიოთ და მე ვნახავ მოკლედ რა. ხო. კარგი მამუკა. მოკლედ ეს რაც შეეხება, აი რაც შეეხება ამ საკითხს და მოდი ახლა ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენი მსჯელობა. ახლა მე ამ ფაილს ერთი წუთი გავაჩერებ, სხვა ფაილს გავაზიარებ. გამოჩნდა ეს ახალი ფაილი? დიახ, აგენტურის პრინციპი. ხო, კი ბატონო, კარგი. ესე იგი, ნახე, აი ჩვენ ახლა რამდენჯერმე ვახსენეთ ლორენცის გარდაქმნები, როგორც ალტერნატივა გალილეის გარდაქმნისა, ეს საკითხია, რომელსაც ალბათ ველის თეორიაში შენ გაეცანი უკვე, მოდი გავიმეოროთ გარკვეულწილად, რაზე იყო იქ ლაპარაკი და რაღაც ცოტა სხვა კუთხით შევხედოთ ცალკეულ საკითხებს. ესე იგი, ჩვენ გალილეის გარდაქმნები ჩავწერეთ პირველ ლექციაზე და ვთქვით რომ როდესაც გადავდივართ ერთი ინერციული სისტემიდან მეორეში, ადგილი აქვს კოორდინატთა დროის გარდაქმნას კლასიკურ ფიზიკაში, ეგრეთ წოდებული გალილეის გარდაქმნის სახით და ეს გარდაქმნა ესე გამოიყურებოდა, როდესაც ჩვენ ვიღებთ ორ სისტემას, მეორე სისტემა ეს შტრიხი მოძრაობს პირველი სისტემის მიმართ გარკვეული ვესიჩქარით, მაშინ ასეთ შემთხვევაში კავშირები სივრცულ და დროით კოორდინატებს შორის, აი ამ S და S' სისტემებში მოიცემა ესეთი ფორმულებით, ანუ აქ დევს ნიუტონისეული ფიზიკის ერთ-ერთი ფუნდამენტური დაშვება, რომ დრო აბსოლუტურია, ანუ დრო ყველა ათვლი სისტემაში ერთნაირად მიედინება, შესაბამისად თეოდრის T'ს. გასაგებია რომ y უდრის y' და z z', იმიტომ რომ ეს ღერძები ერთმანეთის პარალელურია და თუ რომელიღაც წერტილს გააჩნია, ვთქვათ, რაღაცა y და z კოორდინატები ეს სისტემაში, ასეთივე იქნება მისი შესაბამისი კოორდინატები შტრიხიან სისტემაში, და რაც შეეხება რომელიღაც წერტილის, ასე ვთქვათ, x კოორდინატს ამ ორ სისტემაში, ხო? ბუნებრივია რომ კავშირი ამ კოორდინატებს შორის კლასიკურ ფიზიკაში მოიცემა აი ასეთი სავსებით ნათელი ფორმულით, რომელიც აკავშირებს ერთმანეთთან, თქვათ, რომელიღაც წერტილის, აი რომელიც თქვათ აქ მდებარეობს, ხო? მისი კოორდინატი დროის რაღაც მომენტში T, რომელიც შტრიხიან სისტემაში ტოლი არის აი ამ მანძილისა, ხო, აი ამ აქედან აქამდე. გასაგებია, რომ იგივე წერტილის კოორდინატი S სისტემაში ტოლი იქნება ამ x' დამატებული x კოორდინატი, ასე ვთქვათ, s' სისტემის სათავისა დროის მომენტში t, ანუ vt'. იმიტომ რომ ეს სისტემა მოძრაობს s-ის მიმართ მუდმივი ვესიჩქარით. ხო, ამდენად ეს ფორმულა x უდრის x' დამატებული vt' ძალიან ისეთია რა, რო ვთქვა, ინტუიციურად აბსოლუტურად გასაგებია, ხო?
ძალიან იოლია დარწმუნება იმაში, რომ აი ეს გარდაქმნა, რომელიც თითქოს ასეთი ბუნებრივია და მოსალოდნელია, რომ იგი ასე ვთქვათ დარჩეს, ხო, ფიზიკის ერთ-ერთ თავარ ასე ვთქვათ დებულებად და იმ გარდაქმნათ, რომლის მიმართაც ფიზიკის კანონები უნდა იყოს ინვარიანტული, მაგრამ ადვილია დარწმუნება იმაში, რომ ეს გარდაქმნა ინტერვალს, რომელიც ჩვენ წინა ლექციაზე განმარტებთ, არ ინარჩუნებს. ამდენად ds კვადრატი უდრის ds შტრიხ კვადრატს, ეს ტოლობა შეუძლებელია იყოს ძალაში, თუ კოორდინატები უშტრიხო და შტრიხიან სისტემებში ერთმანეთთან არის დაკავშირებული აი ასეთი ფორმულებით. შესაბამისად, გონივრულია მოველოდეთ, რომ საძიებელი გარდაქმნა, რომელიც შეინარჩუნებდა ინტერვალს 4-განზომილებიან მინკოვსკის სივრცე დროში, გეომეტრიულად უნდა წარმოადგენდეს რას? ჩვეულებრივი მობრუნების მსგავს ტრანსფორმაციას, რომელიც შეინარჩუნებს ინტერვალს, როგორც მანძილს ორ წერტილს შორის ფსევდოევკლიდურ სივრცეში, ხო? სადაც დროითი კოორდინატის მაგივრად ვიყენებთ წარმოსახვით დროით კოორდინატს. ნახე, რა ვთქვი ახლა, უფრო გასაგებად ვიტყვი იგივეს. ნახე, ესე იგი, ვინაიდან მინკოვსკის გეომეტრია ისეთია, რომ ICT წარმოსახვითი დროითი კოორდინატის შემოყვანით ჩვენ მეტრიკას ფორმალურად ვაძლევთ დეკარტულ სახეს, ანუ მინუს ნიშნიანი წევრი ხდება პლუს ნიშნიანი, ამიტომ გონივრული არის მოველოდეთ, რომ აი თუ ჩვენ ამ წარმოსახვით დროით კოორდინატს შემოვიყვანით, მაშინ ინტერვალი, ესე იგი ინვარიანტულობა იქნებოდა დაკავშირებული ჩვეულებრივ მობრუნების მსგავს ტრანსფორმაციასთან, აი ამ ფსევდოევკლიდურ სივრცეში. ამდენად ჩვენ დაგვჭირდება ჯერ შემოვიყვანოთ ეს წარმოსახვითი დროითი კოორდინატი, ამით ფორმალურად ჩვენ მეტრიკას მივცეთ ევკლიდური სახე, ხოლო შემდეგ უკვე ამ 4-განზომილებიან ევკლიდურ მეტრიკაში განვიხილოთ ჩვეულებრივი წფივი ორთოგონალური გარდაქმნა, კერძოდ მობრუნება ერთ-ერთი ღერძის გარშემო, მაგალითად Y ღერძის გარშემო, რომლის დროსაც იცვლება მხოლოდ X და T კოორდინატები, უფრო სწორად ICT და X კოორდინატები, და ვნახოთ როგორი უნდა იყოს ეს მობრუნება იმისთვის, რომ მან შეინარჩუნოს ინტერვალი. ეს ძალიან ისეთი საინტერესო მეთოდია ლორენცის გარდაქმნების მიღებისა და ეს როგორც ამოცანა მე მაქვს აი აქ ამ თავის ბოლოს დეტალურად დაწერილი, ახლა გაჩვენებ და მე მინდა რომ შენ ეს გაარჩიო დეტალურად. ნახე, ამოცანა აჩვენეთ, რომ ლორენცის გარდაქმნები შეიძლება გამოვიყვანოთ ფსევდოევკლიდურ სივრცეში ინტერვალის ინვარიანტულობის საფუძველზე. აი რაც ახლა მე სიტყვიერად თქვი, ეს აქ არის გაკეთებული აი ამ ტეუდრის ICT კოორდინატის შემოყვანით, შემდეგ ჩვეულებრივი თეტა კუთხით მობრუნების გარდაქმნის ჩაწერით აი ამ ახალ T და X კოორდინატებისთვის, შემდეგ დაბრუნებით ძველ უკვე ფიზიკურ დროით კოორდინატთან და აქ სწორედ აი როდესაც ეს წარმოსახვითი კუთხე შემოვა, ხო, წარმოსახვითი კუთხისთვის ჩვეულებრივი კოსინუსები გარდაიქმნება ჰიპერბოლურ კოსინუსად და სინუსად და საბოლოო ჯამში მივიღებთ ლორენცის გარდაქმნას, რომელიც შეიძლება ჩაიწეროს აი ასეთი სახით. ნახე? ეს ამოცანა მე იყოს ეს მოდი ესე დავალება ჩემგან, რომ აი შემდეგი შაბათისთვის მამუკა შენ ამ ამოცანას, რომელიც აი თავის ბოლოს არის, ძალიან გულმოდგინედ გაარჩევ და მომიყვები თქვათ ლექციის დასაწყისში, კარგი? თუ მაინტერესებს აი თქვათ როგორ გაიგებ ამას, იქ არაფერი განსაკუთრებით რთული არ არის, თუმცა ძალიან საინტერესო და კარგი ამოცანაა, იმიტომ რომ აი ეს კავშირები, იცი, ჩვეულებრივ ტრიგონომეტრიულ და ჰიპერბოლურ ფუნქციებს შორის ხშირად არ განიხილება ხოლმე ამათუ მათემატიკურ კურსებში, რომელსაც ჩვენ ბაკალავრიატში ვასწავლით, ამიტომ სტუდენტებს ხშირად აქვთ ეგეთი განცდა, რომ აი არსებობს ჩვეულებრივი ტრიგონომეტრიული ფუნქციები და არსებობს ჰიპერბოლური ფუნქციები და როგორი კავშირია მათ შორის და რატო ეძახით მაგალითად ჰიპერბოლურ კოსინუსს
hiperbolu cosinus, rashuashia cosinusi, kho, rodesats ik ragats eksponentebis is ara. Esegi arsebobs zalyan iseti saintereso pirdapiri kavshiri am funktsieb shoris da es kavshiri storet tsarmosakhviti kutkhis shemoqvanis dros chxdeba tskhadi. Esmis esegi matematikula da zalyan lamazia es formulebai romozets megelaparakebi a ese. Nakhe? Rodesat chen magalitat ragatsa psi kutkhis hiperboluri cosinusi toli aris ipsi aseti tsarmosakhviti kutkhis cheulebrivi cosinusis. Da hiperboluri sinusi igive kutkhis toli ari minus ijer sinus ipsis. Esai zalyan martivad gamoiqoneba eileris formulis gamoqenebit. ეს ყველაფერი აქ არის, მოკლედ, განმარტებები ასევე რასაკვირველია ჰიპერბოლური ფუნქციების, ისე რომ ძალიან კარგი იქნება თუ ამ მოცანას გაარჩევ და მომიყვები ლექციის დასაწყისში, იმიტომ რომ თან ასე ვთქვათ, ეს საკითხი კარგად გეცოდინება, კარგად გაიგებ, როგორ ლამაზად გამოიყონება ლორენცის გარდაქმნები, ესე იგი მობრუნების გზით, ანუ ფაქტიურად ლორენცის გარდაქმნები, რომელიც თავის შინაარსით ძალიან ფიზიკურია, ხო და ძალიან დიდი ადგილი და მნიშვნელობა აქვს ფიზიკაში. შეიძლება ჩვენ ასე ვთქვათ ცალსახად დავუკავშიროთ სივრცე დროის გეომეტრიას და ეს აი წარმოსახვითი დროითი კოორდინატის შემოყვანა არის ის რაღაც ისეთი ჯადოსნური მათემატიკური ილეთი რომელიც საშუალებას გვაძლევს ამოცანა დავიყვანოთ წმინდა გეომეტრიულზე და ამის შემდეგ უკვე ლორენცის გარდაქმნა გამოვიყვანოთ როგორც მობრუნება აი ამ ფსევდო ევკლიდურ სივრცეში ძალიან ლამაზია ეს მე მახსოვს რომ თავის დროზე, როდესაც ეს პირველად ვისწავლე, ხო, ჩემთვის ეს ძალიან ისეთი საინტერესო და შთამბეჭდა იყო. სამწუხაროდ, ლანდაუ და ლიფშიც წინში დაკვრითა აქვთ ეს ნახსენები, აქვთ ისეთი სკოლიო, სადაც წერია, რომ იოლიაო ჩვენებაო, იოლა ჩელება მივიღოთო, რომ ლორენცის გარდაქმნა არისო უბრუნება წარმოსახვითი კუთხით ფსევდო ევკლიდურ სივრცეში. მაგრამ ამას ხა იოლი არის კი ნამდვილად, მაგრამ ამ იოლს გაკეთებამდე, ამიტომ მე აი არ დავიზარე და ეს ძალიან დეტალურად დავწერე და შესაბამისად როგორც აი დამატება ამ ლექციის ტექსტს ბოლოს მივაბი და მოდი ეს შენ გაარჩიე და შემდეგზე მოყევი ხო ჩვენ უბრალოდ ეს ჩავთვალოთ რომ ასე ვთქვათ აი აქედან მიიღება და ლორენცის გარდაქმნები ნახე აი ამ ენაზე შეიძლება ჩაიწეროს აი ასეთნაირად ესე იგი ინტერვალი არის ინვარიანტული ლორენცის გარდაქმნების მიმართ, რომლებიც აი ესე ძალიან უჩვეულოდ შეიძლება დაიწეროს რაღაცა ფსი სიდიდის გამოყენებით, რომლის ფიზიკური აზრი ჯერჯერობით არ ვიცით და ცოტა ხანში გავარკვევთ და გამოსახულება ასეთია, ნახე, თან გავს წრფივ ორთოგონალურ გარდაქმნას, თან გავს მობრუნების ფორმულებს ფსი კუთხით, თან არა, მსგავსება იმაშია, რომ კოსინუსი და სინუსია თითქოს ისე მაგრამ განსხვავება იმაშია, რომ ჩვეულებრივი კოსინუსი და სინუსი კი არ არის, არამედ არის ჰიპერბოლური კოსინუსი და სინუსი და ამაშია ძალიან დიდი სილამაზე ამ ფორმულების. ესე იგი, CT და X აი ასე უკავშირდება CT' და X'. და ჩვენ ახლა ცოტა ხანში დავინახავთ, რომ ეს ესეთი ეგზოტიკური ფორმულები სინამდვილეში არის შენთვის კარგად ნაცნობი ლორენცის გარდაქმნის ფორმულები, ხო? ამისთვის რა არის საჭირო? ამისთვის საჭიროა რომ აი ეს რაც აქ წერია, ეს მათემატიკური ფორმულები და ეს რომ ინტერვალს ინარჩუნებს ამის შემოწმება იოლია, საკმარისია აიყვანო კვადრატში CT, C კვადრატ T კვადრატი გამოითვალო, აიყვანო კვადრატში X და ჩაწერო ინტერვალი, რომელიც შეგახსენებთ, რომ არის -C კვადრატ T კვადრატ პლუს dx კვადრატი პლუს dy კვადრატი პლუს dz კვადრატი გამოითვალო ეს სიდიდე უშტრიხო სისტემაში, რომ ეს ფორმულები პირდაპირ მოგცემენ, რომ s კვადრატი მართლაც ტოლი იქნება h' კვადრატის, ხო? ეხლა რჩება კითხვა, გავარკვიოთ რა არის ამ ფსი სიდიდის ფიზიკური აზრი, ხო? იმისთვის რომ ეს დავადგინოთ, მოიქცეთ, მოდი ასე განვიხილოთ s' სისტემის სათავის მოძრაობა ეს სისტემაში. ხო? S' სისტემის სათავის. S' სისტემის სათავე რა წერტილია? წერტილი, რომლის სივრცული კოორდინატები S' სისტემაში ტოლია 0-ის, ხო? სათავეა და იმიტომ. ამდენად S' სისტემის სათავის ასე ვთქვათ, მოძრაობისას, ხო? ჩვენ
x-ის, y-ის და z-ის ასე თქვა ცვლილება არ გვაქვს, ხო? იმიტომ რომ x-ი, y-ი და z-ი სამივე ტოლია ნულისა. არა? შესაბამისად, ნახე, რა კი ასეა, რა კი სათავის მოძრაობას განვიხილავთ, ჩვენ შეგვიძლია აი ამ ფორმულებში ყველგან, სადაც გვაქვს x-, y- და z-, ავიღოთ ისინი ნულის ტოლად და მაშინ 1-19-დან რა გვჩება? ნახე, გვჩება რომ ct ტოლი არის cosinus hyperbolული ψ გამრავლებული ct-ზე და აი ამ მეორე და გვჩება რომ x-ი ტოლი არის sinus hyperbolული ψ გამრავლებული ct-ზე. ეს შესაძლებელი და ეს შესაძლებელი ამოვარდება, იმიტომ რომ x-ი არის ნულის ტოლი, ხო? აქედან კი უკვე 1-21-დან, ნახე, ჩვენ შეგვიძლია ავდგეთ მეორე განტოლება გავყოთ პირველზე, რას მივიღებ? მივიღებ, რომ x-ი გაყოფილი ct-ზე ტოლი იქნება sinus hyperbolური ψ ct-ი გაყოფილი cosinus hyperbolური ψ ct-ზე, ct-ები შეიკვეცება, დაგვრჩება tangens hyperbolური ψ-ის და მარცხენა მხარეს რა გვექნება? x-ი გაყოფილი ct-ზე, მაგრამ x-ი გაყოფილი t-ზე არის რეალურად რა? სიჩქარე. ხო, ეს არის ის სიჩქარე, რა სიჩქარითაც მოძრაობს ჩვენი ეშტრიხ სისტემა. იმიტომ რომ ეშტრიხ სისტემის მოძრაობას ვაკვირდებით აი ასეთ გეომეტრიაში, ისევე როგორც ამას გალილეის გარდაქმნისთვის ვაკეთებდით და ვინაიდან ჩვენ გულისხმობთ, რომ აი ეს სიჩქარე, ეს სიჩქარე სისტემის არის მუდმივი, გასაგებია, რომ დროის ნებისმიერ მომენტში სათავის, აი ამ სათავის x კოორდინატი ყოველთვის ტოლი იქნება x კოორდინატის ტოლი იქნება ვტესი. შესაბამისად x-ი გაყოფილი t-ზე ტოლი იქნება v-ი და ამიტომ x-ი გაყოფილი ct-ზე ტოლი იქნება v გაყოფილი c-ზე. ესე იგი, ნახე, მივიღეთ ძალიან საინტერესო გამოსახულება. tangens hyperbolური ψ ტოლი არის v გაყოფილი c-ზე, საიდანაც აი ამ ψ სიდიდის ფიზიკური აზრი ეგრევე ნათელი გახდა, ანუ გამოვიდა რომ ψ სიდიდე არის არქტანგენს ჰიპერბოლური v გაყოფილი c-ზე. ესე იგი ტანგენს ჰიპერბოლური ψ-ი ყოფილი ტოლი ყოფილა ბეტაში, სადაც ბეტა არის ესეთი აღნიშნო, უბრალოდ v გაყოფილი c-ზე, ასეთ სიდიდეა. საიდანაც თუ გამოვიყენებთ ჰიპერბოლური ფუნქციების თვისებებს, ეს ძალიან იოლია და ამას შენ თუ დამოუკიდებლად გააკეთებ, როცა პარაგრაფის ბოლოს ამოცანას გაარჩევ, ძალიან იოლია აი აქედან მიიღება იმისი, რომ თუ ტანგენს ჰიპერბოლური ψ-ი არის ბეტა, მაშინ sinus hyperbolური ψ-ი იქნება ბეტა გამრავლებული გამაზე და cosinus hyperbolური ψ-ი ტოლი იქნება უბრალოდ გამაზე. სადაც გამა არის ლორენც ფაქტორი, რომელიც ჩვენ უკვე განმარტეთ, ხო? ლორენც ფაქტორი განიმარტება როგორც 1 - v კვადრატი გაყოფილი c კვადრატზე ხარისხად -1 - v. ესე იგი, რა გამოვიდა? ნახე, გამოვიდა რომ sinus hyperbolური ψ არის ბეტა გამა, cosinus hyperbolური ψ არის გამა, ამიტომ ესენი მე შემიძლია შევიტანო აი აქა 1-19-ში ლორენცის გარდაქმნის ფორმულებში, საიდანაც მივიღებ უკვე ლორენცის გარდაქმნის შენთვის უფრო ნაცნობ ფორმულებს, აი ამ ფორმულებს, რომელიც თქვათ აინშტაინმა სწორედ აი თავის 1905 წლის სტატიაში გამოიყვანა, ჩაწერა. ხედავ, ფორმულები, რომლებიც აკავშირებენ ერთმანეთთან სივრცულ კოორდინატებს და დროით კოორდინატს და ანზოგადებენ გალილეის გარდაქმნებს იმ შემთხვევაზე, როდესაც v გაყოფილი c-ზე არ არის ერთზე ბევრად ნაკლები. ნახე, ძალიან იოლია, მიხვედრა, რომ როდესაც v გაყოფილი c-ზე არის ერთზე ბევრად ნაკლები, ეს ფორმულები გადადიან გალილეის გარდაქმნებში. რატო? იმიტომ რომ შეხედე აი მაგალითად დროის გარდაქმნის ფორმულაში აქ წერია v გაყოფილი c კვადრატზე გამრავლებული x-ზე, ხო? როცა v გაყოფილი c-ზე ერთზე ბევრად პატარა, ეს მეორე შესაძლებელი რიცხვიში ცხადია, რომ ბევრად ნაკლებია ვიდრე t-ზე. რა შეიძლება ლორენც ფაქტორს? აგ გვაქვს 1 - v კვადრატი გაყოფილი c კვადრატზე, ხო? თუ v c-ზე ბევრად ნაკლებია, ეს სიდიდე დაახლოებით ტოლია 1-ისა, შესაბამისად გამოდის, რომ t დაახლოებით ტოლი იქნება t-ის. ანუ ნახე რა გამოდის? გამოდის, რომ დროის აბსოლუტურობა თურმე ყოფილა არა ბუნების კანონი, არამედ რაღაცა მიახლოებითი დებულება. დრო, ასე ვთქვათ,
თითქმის აბსოლუტურია, როცა მოძრაობა ხდება დაბალი სიჩქარეებით, მაგრამ როგორც კი მოძრაობის სიჩქარე უახლოვდება სინათლის სიჩქარეს, დრო უკვე ხდება ფარდობითი, ანუ t უკვე საგრძნობლად განსხვავდება t'-ისგან, ხო? რა შეიძლება ამ მეორე ფორმულას აქ კიდე უფრო ნათელია ყველაფერი, ხო? რიცხვში წერია x' დამატებული v't', ეს დარჩება როგორც არის. აქ კი როცა v გაყოფილი c-ზე ბევრად ნაკლებია r-ზე, ბუნებრივია ეს ფესვი ისევ დაახლოებით 1-ია და ვიღებთ x-ის x' + v't', ანუ აი ამ ფორმულას. აი ამ ფორმულას, ხო? 1-18-ის მეორე ფორმულას. ამდენად ნათელია, რომ გალილეის გარდაქმნები წარმოადგენს ასე თქვა ლორენცის გარდაქმნების ასიმპტოტურ შემთხვევას, როდესაც მოძრაობის სიჩქარე, სისტემის მოძრაობის სიჩქარე არის სინათლის სიჩქარეზე ბევრად ნაკლები, ხო? მოკლედ აი ეს რამდენიმე ფორმატი არსებობს ლორენცის გარდაქმნების ჩაწერისა. ეს ფორმატი ჩემი აზრით ძალიან ისეთია, ლამაზია ეს ჰიპერბოლური სინუსით და კოსინუსით ჩაწერა, იმიტომ რომ ძალიან ტრანსპარენტულია და ძალიან ისე ცალსახად მიგვანიშნებს იმაზე, რომ ეს გარდაქმნა სხვა არაფერია თუ არა მობრუნება ფსევდოევკლიდურ სივრცეში, ანუ გეომეტრიულ ასე თქვა მხარეზე ამახვილებს ყურადღებას, მაგრამ ამ ჩანაწერს რა თქმა უნდა თავისი ასე თქვა ფიზიკური რაღაცნაირი სიდიადე აქვს, იმიტომ რომ ის ძალიან ძალიან გამჭვირვალეა და ცალსახად გვიჩვენებს ასე თქვა რა ემართებათ რეალურ დროს, რეალურ სივრცულ კოორდინატებს, როგორ არიან ისინი დამოკიდებული სისტემის მოძრაობის სიჩქარეზე v, ხო? რა თქმა უნდა, შეიძლება რაღაც ეს ტიშუალედური ჩანაწერიც გამოვიყენოთ, კერძოდ იმის მაგივრად, რომ აი წეროთ ეს ფესვი, ანუ წეროთ v გაყოფილი c-ზე, შეგვიძლია ისევ და ისევ გამოვიყენოთ ეს ორი აღნიშნა, ორივე უგანზომილებოა, ნახე მიაქცია ყურადღება, ბეტაც უგანზომილებოა არის v გაყოფილი c-ზე და გამაც უგანზომილებოა. როდესაც v c-ზე ბევრად ნაკლებია, ბეტა მიისწრაფის 0-ისკენ, ბუნებრივია, გამა მიისწრაფის 1-ისკენ, ხო? ხოლო როდესაც სინათლის სიჩქარე უახლოვდება სინათლემას, როდესაც სისტემის სიჩქარე უახლოვდება სინათლის სიჩქარეს, ანუ v თითქმის c-ს ტოლია, c-ზე ოდნავ ნაკლებია, ამ დროს რა ხდება? ბეტა ასიმპტოტურად მიისწრაფის 1-ისკენ, იმიტომ რომ v c-ზე მეტი ვერ გახდება, ხო? და გამა კი ასიმპტოტურად მიისწრაფის უსასრულობისკენ, იმიტომ რომ გამა შეგახსენებ არის არა ფესვი აქედან, არამედ ერთი გაყოფილი ფესვი აქ, ფესვი აქედან, ხო? იმიტომ რომ აქ მინუს ნიშანია. შესაბამისად, აი ფორმულიდან ჩანს პირდაპირ, რომ ესე იგი ლორენც ფაქტორი მაშინ, როდესაც v მიისწრაფის c-სკენ, მიისწრაფის უსასრულობისკენ, ხო? ასევე ნათელია, მე მგონი აქედან, რომ შევრუნებულ გარდაქმნაში, ანუ თუ ჩვენ გვინდა რომ გამოვსახოთ არა ესე იგი უშტრიხო კოორდინატები შტრიხიანებით, არამედ პირიქით, უბრალოდ უნდა ავდგეთ და ლორენცის გარდაქმნებში ვე შევცვალოთ მინუს ვეთი, ხო? იმიტომ რომ თუ ასე ვთქვათ სისტემა ე-შტრიხი, სისტემა ეს-ის მიმართ მოძრაობს ვე სიჩქარით, ნათელია მოძრაობის ფარდობითობიდან გამომდინარე, რომ ეს სისტემა ე-შტრიხ სისტემის მიმართ მოძრაობს მინუს ვე სიჩქარით. ისე რომ საკმარისია ლორენცის გარდაქმნის ფორმულებში აი აქ შეცვალო v - v-ი, რომ შეგვიძლია ეს გარდაქმნები გადაწერო როგორც შტრიხიანი კოორდინატების გამოსახულებები უშტრიხო კოორდინატების საშუალებით, ხო? კარგი, მოდი ჩვენ ახლა დავისვენოთ მომკვა 1-10 წუთი და შესვენების მერე გავაგრძელოთ მოდი ჩვენი საუბარი. ხო, თუ გახსოვს, როდესაც ჩვენ მაიკელსონ-მორლის ექსპერიმენტზე ლაპარაკობდით, მაშინ თქვით, რომ ფიჯერალდს და ლორენცს ჰქონდათ ასეთი მოსაზრება, რომ ექსპერიმენტის ნულოვანი შედეგის ახსნა შეიძლებოდა თუ დაუშვებდით, რომ მოძრაობის გასწრივ ხდება სიგრძის დამოკლება. აი ასეთნაირი. 1 - v კვადრატ c კვადრატ ჯერ. საინტერესო ის არის, რომ ეს ეფექტი მართლაც ხდება, ოღონდ იგი გამომდინარეობს ლორენცის გარდაქმნებიდან. გამომდინარეობს ინტერვალის ინვარიანტულობიდან. ინტერვალის ინვარიანტულობა საიდან გამომდინარეობდა? სინათლის სიჩქარის ინვარიანტულობიდან. ხედავ რა საინტერესოა, ესე ფაქტიურად ეს იდეა, რომელიც ფიჯერალდს და ლორენცს ჰქონდათ
კონკრეტულად იმიტომ რომ ასეთნაირად შეიძლებოდა ასე ვთქვათ ეთერის მიმართ დედამიწის მოძრაობის დაუკვირვებლობის ახსნა რეალურად ეს არ არის რაღაცა ბუნების კანონი არამედ იგი გამომდინარეობს სწორედ აი იმ ფუნდამენტური ასე ვთქვათ პოსტულატიდან რომლის თანახმად სიანთლის სიჩქარის ინვარიანტულობა ის ფაქტი რომ სიანთლის სიჩქარე ერთნაირია ყველა ათვლის ინერციულ სისტემაში აი ეს არის ბუნების კანონი ამდენად ესე იგი ეს ლორენცული დამოკლება ეგრეთ წოდებული ხო არ არის არის ასე ვთქვათ მეორადი შედეგი შედეგი რომელიც გამომდინარეობს სწორედ გამომდინარეობს ესე იგი ლორენცის გარდაქმნებიდან და იქიდან რომ ინტერვალი ინვარიანტულია ხო ეხა საერთოდ გეომეტრიული მოსაზრებებიდან ნათელია ერთი რაღაცა რომ ლორენცის ორი გარდაქმნის შედეგად მიღებული ათვლის სისტემის მოძრაობა არა დამოკიდებული იქნება ამ გარდაქმნათა თანმიმდევრობაზე ხო ესე იგი ეს ევკლიდის სივრცეშიც ასე არის გახსოვს როდესაც ჩვენ ორ მობრუნებას ვატარებთ ხო ორი მობრუნების შედეგად მიღებული სისტემის ორიენტაცია დამოკიდებულია მობრუნებათა თანმიმდევრობაზე გარკვეულ შემთხვევებში არ არის დამოკიდებული მაგალითად თუ მობრუნება ხდება ერთი და იგივე ღერძის გარშემო გახსოვს არა აქვს მნიშვნელობა ჯერ ფი ერთი კუთხით მოატრიალებ და მერე ფი ორი თუ პირიქით მაგრამ თუ მობრუნება ხდება მაგალითად სხვადასხვა ღერძების მიმართ როგორც ეს ხდება ეილერის პირველი და მეორე კუთხით მობრუნების დროს ხო შენ რო ადგე და შეაბრუნო ეს ასე ვთქვათ ორი მობრუნება შენ ზოგადად მიიღებ სხვა ასე ვთქვათ სისტემას მიიღებ სხვანაირი ორიენტაციის მქონე სისტემას ამდენად აქაც ვინაიდან ფსევდოევკლიდურ სივრცეში ლორენცის გარდაქმნა არსებითად დადის მობრუნებაზე ნათელია რომ აქაც რაღაცა მსგავსი სიტუაცია გვექნება მაგრამ ეს დამოკიდებულება ნახე აქაც გარკვეულ შემთხვევებში არის არსებებს და ასეთი შემთხვევა იქნება მაგალითად მარტივი შემთხვევა როდესაც ორივე ლორენცის გარდაქმნა ხდება ერთი და იგივე მიმართულებით ხო მაგალითად გადავდივართ ესიდან ეს შტრიხში რომელიც მოძრაობს ეს სისტემის მიმართ რაღაცა b1-ის სიჩქარით x ღერძის გასწრივ და გვაქვს რაღაცა მეორე სისტემა ეს ორი შტრიხი რომელიც ეს შტრიხის მიმართ მოძრაობს რაღაცა v2-ის სიჩქარით იმავე x ღერძის გასწრივ თუ ესე იგი თუ ეს ასეა თუ ასეთი სიტუაცია გვაქვს ხო ასეთ შემთხვევაში ეს ორი ლორენცის გარდაქმნა ასე ვთქვათ გადასმადია, ანუ ისინი ხდება ერთი და იგივე მიმართულებით, რაც ტოლფასია ერთ სიტყვაში ორი თანმიმდევრული მობრუნებისა, როცა არ აქვს მნიშვნელობა, ვთქვათ, ჯერ მოატრიალებ პირველი კუთხით და მერე მეორეთი თუ პირიქით. ისე რომ აქაც მიუხედავად იმისა, რომ აი ძალიან კვეთრი განსხვავებაა, ხო, ფსევდოევკლიდურ და ევკლიდურ სივრცეებს შორის, გარკვეული ანალოგიები მაინც არსებობს და ეს ანალოგიებიც თავისთავად საკმაოდ საინტერესოა. ხო, ну ახლა რაც შეეხება სიჩქარეთა შეკრებას, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. გახსოვს, გალილეის გარდაქმნები გვაძლევდა სიჩქარეთა შეკრების მარტივ კანონს, რომელსაც კარგად ვიცნობთ კლასიკურ ფიზიკაში. ნათელია, რომ ლორენცის გარდაქმნების შემთხვევაში საქმე იქნება უფრო რთულად. მიიღება სიჩქარეთა ტრანსფორმაციის აი ესეთი ფორმულები, ეს ფორმულები მიიღება ძალიან იოლად პირდაპირ ლორენცის გარდაქმნებიდან. აი ამ ფორმულებიდან საკმარისია აიღო და ჩაწერო 1.24 დიფერენციალური სახით და შემდეგ შემოიყვანო vx-ი როგორც dx-ი გაყოფილი dt-ზე, vy-ი როგორც dy-ი dt-ზე და vz-ი როგორც dz-ი dt-ზე, რომ ლორენცის გარდაქმნებიდან შენ პირდაპირ მიიღებ სიჩქარეთა გარდაქმნის აი ამ ძალიან საინტერესო ფორმულებს. ნახე, საინტერესო ეს ფორმულები რატოა? რამდენიმე თვალსაზრისით. ჯერ ერთი ახე იმ ღერძის გასწრივ, რომლის გასწრივაც სისტემა მოძრაობს, სიჩქარების ჩვეულებრივი შეკრება არ აქვს. ხო, იმიტომ რომ გვაქვს რომ vx უდრის vx' + v, მაგრამ ეს ყველაფერი გაყოფილია აი ასეთ სიდიდეზე 1 + დიდი v გამრავლებული vx'-ზე, გაყოფილი c კვადრატზე, აქ დიდი v არის სისტემის მოძრაობის სიჩქარე, ხოლო vx-ი და vx' ეს არის ნაწილაკის იმ სხეულის მოძრაობის სიჩქარის x მდგენელები,
უშტრიხო და შტრიხიან სისტემაში, რომელიც სიჩქარესაც ზომავთ, ხო? შესაბამისად ნახე გამოვიდა, რომ ამ სხეულის, ასე ვთქვათ, სიჩქარის x მდგენელი, ანუ მდგენელი სისტემის მოძრაობის გასწვრივ, v მიმართულია x ღერძის გასწვრივ, ხო? აი ესეთი ფორმულით მოიცემა. ესე იგი, r არის vx-ი ტოლი vx-ის პლუს v-ს. არამედ მრავლდება გარკვეულ სიდიდეზე, რომელიც ერთისგან განსხვავებულია. რა შეეხება განივ კომპონენტებს, ნახე, აქ საქმე კიდევ უფრო საინტერესოა და აი განივი კომპონენტები ასევე იცვლებიან და მათი ცვლილება განპირობებულია ასეთივე მნიშვნელით, როგორც აქ იყო, მაგრამ გარდა ამისა ჩდება კიდე მრიცხვილში დამატებითი თანამამრავლი, აი ესეთი ფესვი 1-v²c²-დან, რაც ნიშნავს იმას, რომ რეალურად, როდესაც ჩვენ გვაქვს საკმარისად დიდი სიჩქარით მოძრავი სისტემა, ანუ ისეთით, როდესაც v დიდი v ახლოს არის ცესთან, ამ შემთხვევაში ეს ფორმულები საკმაოდ რთულია და ეს ფორმულები გვეუბნება, რომ სიჩქარის სამივე მდგენელი იცვლება. შეგახსენებ, რომ მაგალითად გალილეის გარდაქმნებიდან გამომდინარეობდა რა, რომ იცვლებოდა მხოლოდ x მდგენელი ამ სიტუაციაში, აი ნახე, პირდაპირ აქედან ხო გამომდინარეობს ეს, აი აქედან, რომ თუ გალილეის გარდაქმნები გვაქვს, გასაგებია, რომ dy dt, ანუ vy ტოლი იქნება dy'dt', ანუ vy'', ესე იგი vy უდრის vy' და vz უდრის vz'. ანუ განივი მდგენელები გალილეის გარდაქმნის დროს საერთოდ არ იცვლებიან, ისინი რჩებიან ინვარიანტური, ხო? ხოლო გასწვრივი მდგენელი იცვლება მარტივად, ემატება მას v. vx-ი გამოდის ტოლი vx' + v. აი ხა ლორენცის გარდაქმნების შედეგად ჩვენ მივიღეთ, რომ ეს სამივე შეიცვალა, ანუ შეიცვალა გასწვრივი კომპონენტიც, ანუ აღარ არის იგი ჯამი ნაწილაკის სიჩქარის და სისტემის სიჩქარის, და განივი კომპონენტები შეიცვალა. თან შეიცვალა საკმაოდ რთულად. რაღაცაზე გაიყო და კიდე რაღაცაზე გამრავდა, ხო? თუმცა აქედან ნათელია, რომ არარელატივისტურ ზღვარში, ნახე, როდესაც დიდი v ბევრად ნაკლებია c-ზე და პატარა v-ც და v-შტრიხიც არის c-ზე ბევრად ნაკლები, ან სხვანაირად რომ ვთქვათ, როდესაც ვთვლით, რომ სინათლის სიჩქარე არის უსასრულოდ დიდი, აი საკმარისია ამ ფორმულებში შენ c მიასწრაფო უსასრულობისკენ, რომ მიიღებ აი ამ ფორმულებს, რომელზეც მე ვლაპარაკობდი, რომ განივი კომპონენტები არ იცვლება, ხოლო გასწვრივი კომპონენტი იცვლება v-თი, ანუ vx' ემატება v, ხო? რამდენიმე საინტერესო ასიმპტოტური შემთხვევა აქვს ამ განტოლებებს. აი მაგალითად, ნახე. თუ ჩვენ წარმოვიდგენთ, რომ ნაწილაკი ისე მოძრაობს, რომ მისი მოძრაობა ხდება მხოლოდ და მხოლოდ x ღერძის გასწვრივ, ანუ თუ დავუშვებთ, რომ vy' და vz' და შესაბამისად vy' და vz' ტოლია ნულისა, მაშინ ნახე, ეს ფორმულა რას გვეუბნება? მივიღებთ, რომ v, იმიტომ რომ სიჩქარეს მხოლოდ ერთი მდგენელი აქვს, ხო, ამ შემთხვევაში v x v გამოვა ტოლი v' + v გაყოფილი, და რაზე იყოფა, ნახე, აი აქ რაც წერია, v გამრავლებული v' x-ზე, როდესაც v' x გააჩნია მხოლოდ ესე იგი x მდგენელი, ეს ნამრავლი სხვა არაფერია თუ არა სისტემის სიჩქარის სკალარული ნამრავლი ნაწილაკის სიჩქარეზე, იმიტომ რომ სისტემის სიჩქარეს აქვს მხოლოდ x მდგენელი და სკალარული ნამრავლი იქნებოდა ტოლი სწორედ v-შტრიხი გამრავლებული სკალარულად v-ზე. ანუ ნახე, აი ამ შემთხვევაში ამ ფორმულას ექნებოდა აი ასეთი მარტივი ვექტორული სახე. ნუ რა თქმა უნდა, ეს ვექტორულობა ამ შემთხვევაში ცოტა პირობითია, იმიტომ რომ იმ თავითვე დავუშვით, რომ მოძრაობები ხდება მხოლოდ x ღერძის გასწვრივ. ამიტომ ჩვენ რეალურად ეს ფორმულა გვაძლევს მხოლოდ ერთ მდგენელს, ეს არის x მდგენელი. კიდევ ერთ საინტერესო ზრული შემთხვევა აქვს ამ ფორმულას, ნახე. როდესაც სისტემის მოძრაობის სიჩქარე ბევრად ნაკლებია c-ზე, ანუ დიდი v ბევრად ნაკლებია c-ზე, მაგრამ v და v-შტრიხი, ანუ ნაწილაკის თუ სხეულის მოძრაობის სიჩქარე შეიძლება იყოს ნებისმიერი, ამ შემთხვევაში, ანუ ნებისმიერად დიდი, ხო? ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ მაგალითად ლაბორატორიაში ვაკვირდები გარკვეულ ნაწილაკებს, რომლებიც რელატივისტურად მოძრაობენ, და მაქვს მეორე სისტემა, რომელიც ლაბორატორიის მიმართ მოძრაობს სფივად და თანაბრად დაბალი სიჩქარით, რომელიც ბევრად ნაკლებია c-ზე. აი როგორ იქნება ამ შემთხვევაში სიჩქარეთა შეკრების კანონი? გასაგებია, რომ ნახე, თუ
დიდივე ბევრად ნაკლებია ცეზე, ამ შემთხვევაში აი ეს ფესვები მეორე და მესამე ფორმულებში გაქრება, აქ უბრალოდ ერთიანები დარჩება და რაც შეეხება მნიშვნელებს, ხო, იმის გამო რომ ვეგაყოფილი ცეზე ბევრად ნაკლები ერთზე, შეიძლება ტეილორის მტკივად გაშლა აი ამ ფუნქციის ერთს პლუს v გამრავლებული v x შტრიხზე გაყოფილი c კვადრატზე ხარისხად მინუს 1, ხო? დაახლოებით ტოლი იქნება 1 მინუს v v x შტრიხი c კვადრატზე. იგივე მოხდება აქაც და აქაც. აი თუ ამას გავითვალისწინებთ, მაშინ ეს სამი ფორმულა ამ შემთხვევაში, ანუ რომელ შემთხვევაში? შემთხვევაში, როდესაც v ბევრად ნაკლებია c-ზე, მაგრამ პატარა ვე არის ნებისმიერი, აი ასეთ ლამას სახეს იღებს, ნახე. ნუ პატარა ვე უდრის ვე შტრიხს დამატებული დიდი ვე მინუს 1 c კვადრატზე ვე შტრიხის და ვეს სკალარული ნამრავლი გამრავლებული ვე შტრიხზე. ეს მინუს ნიშანი გაჩნდა სწორედ იმის გამო, რომ როდესაც აი ეს სიდიდე ტეილორის მკრივად გაიშალა, ხო? ხარისხად მინუს 1-მა აი ეს პლუსი აქცია მინუსად, ხო? მოგეთ ძალიან საინტერესო ესეთი კერძო შემთხვევებია და საერთოდ სიჩქარეთა შეკრების კანონს ძალიან საინტერესო ფიზიკური, ასე ვთქვათ, ფიზიკური შედეგებამდე მივყავართ. არის აქ მთელი რიგი საინტერესო ამოცანები, რომლებიც მე მინდა რომ შენ გაარჩიო, გააკეთო ყურადღებით. ამ ამოცანებს მე შენ მოგცემ დავალებად და შენ ნახავ, რამდენად საინტერესონი არიან ისინი. აი ნახე, განსაკუთრებულად საინტერესო ასეთი ამოცანა მაგალითად. როგორ იცვლება ნაწილაკის მოძრაობის სიჩქარის მიმართულება, როცა ერთი ათვლის ინერციული სისტემიდან მეორეში გადავდივართ. მიმართულება იცვლება. სიჩქარე ხო ვექტორული სიდიდეა. ეხა ეს ფორმულები ჩვენ რას გვეუბნება? გვეუბნება, რომ იცვლება სამივე მდგენელი სიჩქარის, ხო? რაც გეომეტრიულად ნიშნავს იმას, რომ სიჩქარეს შეეცვლება არა მარტო სიდიდე, არამედ შეეცვლება მიმართულებაც. ხო და აი საინტერესოა. ნაწილაკი გარკვეული მიმართულებით მოძრაობდა ერთ სისტემაში, როგორ შეიცვლება მისი მოძრაობის მიმართულება, როცა გადავალ მეორე სისტემაში, რომელიც პირველის მიმართ მოძრაობს რაღაცა წესით. ხო? მოდი ეს საკითხი გამოვიკვლიოთ უფრო დეტალურად. დაუშვათ, რომ კა სისტემაში, იმ სისტემაში, რომელიც უძრავი იყო, ხო? ნაწილაკის სიჩქარის ვექტორი მდებარეობდა xy სიტყვაში მდებარეობდა და დაუშვათ, რომ x ღერთთან ადგენდა რაღაც თეთა კუთხეს, ხო? შესაბამისად, k' სისტემაში იგივე ნაწილაკის სიჩქარე უკვე x' ღერთთან დაუშვათ, რომ ადგენდა რაღაცა θ' კუთხეს. ხო, ჩვენი მიზანი რა არის? ვიპოვოთ, როგორ შეიცვალა სიჩქარე მიმართულება, ანუ ნახოთ, როგორია კავშირი ამ კუთხეებს შორის, როგორ შეიცვალა თეტა. ესე იგი, შტრიხიანში რომ თეტა შტრიხი გახდა, როგორ არის იგი დაკავშირებული ამავე ნაწილაკის სიჩქარის ვექტორს და x ღერთ შორის კუთხე თეტასთან, ხო? ამის გაკეთება არ არის რთული. თუ ჩვენ ამ აღნიშნებს მივიღებთ, მაშინ გასაგებია, რომ უშტრიხო სისტემაში ნახე vx იქნება v cosinus θ ტოლი, vy ტოლი იქნება v sinus θ ტოლი, ხო? ანალოგიურად შტრიხიან სისტემაში გვექნება მსგავსი ფორმულები, ხო? და თუ ჩვენ შევიტანთ აი ამ გამოსახულებებს სიჩქარეთა შეკრების ფორმულებში, აი ამ ფორმულებში, აი აქა, ხო? ვიგულისხმეთ, რომ მოძრაობა ხდება xy სიბრტყეში, ამიტომ მესამე განტოლებას აღარ განვიხილავთ, განვიხილავთ მხოლოდ აი ამ ორ განტოლებას, სადაც შევიტანთ vx-ის, vy-ის, vx-ის და vy-ის მაგივრად აი ამ გამოსახულებებს, ხო? აი ამ 131 გამოსახულებებს. თუ ამას გავაკეთებთ, მივიღებთ აი ესე ძალიან საინტერესო ფორმულას, ნახე, რომელიც დააკავშირებს ერთმანეთთან თეტა და თეტა-შტრიხ კუთხეებს. რომელიც პირდაპირ გამომდინარეობს აი ამ ფორმულებიდან, როდესაც აქ შეგვაქვს ეს აღნიშნები. საკმაოდ ზოგადი გამოსახულებაა, ხედავ, გამოსახულება, რომელიც არც ისე მარტივია, იმიტომ რომ არ არის იოლი ამის, ასე ვთქვათ, ამოხსნა, მაგალითად აი საშებრუნებული შემთხვევისთვის, ანუ θ' ამოხსნა θ-ს მიმართ, ხო? ხა ეს ძალიან კარგი გამოსახულებაა იმ ხრივ, რომ θ
თეტას გამოსახავს თეტა შტრიხის საშუალებით. თანაც ნახეთ ჩანს, რომ კუთხის სვლილება დამოკიდებულია როგორც სისტემის მოძრაობის სიჩქარეზე, საკმაოდ მნიშვნელოვნად, მაგრამ ამავე დროს დამოკიდებულია იმაზეც, თუ როგორია სიჩქარე იმ ნაწილაკისა, რომელიც მოძრაობს, ანუ ვეშტრიხი, ხო? ეს არის ზოგადი გამოსახულება, გამოსახულება, რომელიც სამართლიანია ნებისმიერი ნაწილაკებისთვის. ეხლა საინტერესოა ამ კითხვის კერძო შემთხვევის განხილვა. როგორ შეიცვლება სინათლის მოძრაობის მიმართულება? სინათლის მოძრაობის მიმართულება შეიცვლება. სინათლე ჩვენ ვიცით, რომ წარმოადგენს უმასო კვანტებს, ფოტონებს, რომლებიც ყოველთვის ცეთი მოძრაობენ, რა. ესე იგი, სინათლისთვის ნახე რა ხდება. სინათლისთვის v და v შტრიხი, ორი v ტოლი არის ცესი, ხო? და შესაბამისად ნახე, ჩვენ რა ვდგეთ და m 1.32-ში შევიტანოთ v შტრიხის მაგივრად c და მრიცხველიც და მნიშვნელიც გავყოთ c-ზე, მივიღებთ, რომ ტანგენს თეტა ესეთნაირად დაუკავშირდება თეტა შტრიხს. დაგვიჯდება აქ თანამომრავლი ერთი ასეთი და გაიყოფა ასეთ რამეზე. და უფრო მეტიც, აი ამ ორი ფორმულიდან, აი ამ ფორმულიდან ცალ-ცალკე ნახე, აი ეს ტანგენსისთვის ფორმულა როგორ არის მიღებული, ალბათ ხვდები, ხო? ჩაიწერა აი ეს და ეს, შევიყვანეთ აქ vx-ის, vy-ის, v-x-ის, vy-ის მნიშვნელობები და მეორე გავყავით პირველზე, იმიტომ რომ ტანგენსი რომ მიგვიღო, ხო? და გაყოფის დროს ნიშნელები შეიკვეცა და მივიღეთ აი ეს ფორმულა. არა? მაგრამ როდესაც საუბარია c-სიჩქარით მოძრავ ნაწილაკზე, ამ შემთხვევაში შენ შეგიძლია თვითონ აი ეს ორი გამოსახულებაც ჩაწერო პირდაპირ ნაწილაკებისთვის, რომლებიც მოძრაობენ c-თი და ჩაწერო ის ფაქტი, რომ v და v-შტრიხი ორივე ტოლია ცესი, შესაბამისად ჩვენ მიიღებ აი ესეთ დამატებით ორ ფორმულას. გასაგებია, რომ აი ეს ფორმულა გამომდინარეობს ამ ორიდან. საკმარისია შენ ეს მეორე გაყო პირველზე, რომ მიიღებ ამას, ხო? მაგრამ ეს არის რა? ეს არის ფორმულები ეგრეთ წოდებული რელატივისტური აბერაციისთვის. აბერაცია არის ტერმინი, რომელიც ოპტიკაში შემოვიდა და რომელიც უკავშირდება სწორედ აი ამ ოპტიკურ მოვლენას, როდესაც სინათლე გარკვეული მიმართულებით ვრცელდება ერთ სისტემაში, როგორ შეიცვლება ამ სინათლის გავრცელების მიმართულება სისტემაში, რომელიც მოძრაობს პირველი სისტემის მიმართ გარკვეული სიჩქარით. ეს არ არის ესეთი აბსტრაქტული კითხვა, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ მაგალითად ასტრონომიაში, ხო, აკვირდებით ვარსკვლავებს ცაზე, ჩვენ ეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩვენ რეალურად ვიმყოფებით პლანეტაზე, რომელიც გარკვეული სიჩქარით მოძრაობს მზის მიმართ. არა? ამიტომ ნახე, მდებარეობა ამა თუ იმ ვარსკვლავისაცაზე, რომელსაც ჩვენ ვხედავთ და იმავე ვარსკვლავის მდებარეობა, როგორც მას დაინახავდა ის ჰიპოთეტური დამკვირვებელი, რომელიც თქვა მზეზე იდგებოდა, ხო? იქნება განსხვავებული. იმიტომ რომ ჩვენი სისტემა მზის მიმართ მოძრაობს გარკვეული სიჩქარით, შესაბამისად იქნება განსხვავება ამ კუთხეებში, რომელიც საბოლოო ჯამში მოგვცემს, ასე ვთქვათ, ამ ბანათობელი წერტილის მდებარეობის ცვლილებას ცაზე, ხო? აი როგორი საინტერესოა ეს ამბავი. აი მოდი ვნახოთ, რა ხდება მაშინ, როდესაც v ბევრად ნაკლებია c-ზე. ანუ არის აბერაცია, ასე ვთქვათ, მოვლენა, რომელიც ცალსახად უკავშირდება რელატივიზმს, თუ აბერაცია იარსებებს მაშინაც, როდესაც სისტემის მოძრაობის სიჩქარე აი ეს v არის ბევრად ნაკლები c-ზე. ეს საინტერესო კითხვა, ხო? მაგალითად, დედამიწა მოძრაობს თავის ორბიტაზე სიჩქარით, ტანგენციალური სიჩქარით 30 კილომეტრი წამში, ხო, რომელიც ბევრად ნაკლებია c-ზე. ამდენად საინტერესოა, როგორი იქნება აბერაციის ფორმულები მაშინ, როდესაც v c-ზე ბევრად ნაკლებია, ხო? ამის გაკეთება ძალიან იოლია, შეიძლება მაგალითად აი ამ მესამე ფორმულიდან იოლად მიიღება. ნახე, როცა v ბევრად ნაკლებია c-ზე, ეს ფესვი დაახლოებით 1-ია. აქ ვინაიდან გაკ მცირე სიდიდე, შეგიძლია აქაც ტეილორის მკრივით ჩაწერო მიახლოებით, როგორც sinus theta შტრიხი გამრავლებული 1 + v cosinus theta შტრიხი გაყოფილი c-ზე ხარისხად -1,
შესაბამისად შემოა მინუს ნიშნით მეორე შესაკრები და შენ შეგიძლია ეს ფორმულა ასე გადაწერო. სინუს თეტას გამოაკლო სინუს თეტა შტრიხი და მიიღებ, რომ ეს ხაობა დაახლოებით ტოლი იქნება მინუს ვ გაყოფილი c-ზე სინუს თეტა შტრიხი კოსინუს თეტა შტრიხი. ესეთი საინტერესო გამოსახულება გამო, ანუ რა გამოვა? გამოვა, რომ ეს სხვაობა სინუსების იქნება მცირე, იმიტომ რომ ვეცეზე ბევრად ნაკლებია, მაგრამ პრინციპში გაზომვადი იმაზრით, რომ ასე ვთქვათ, თუ ეს სიმცირე არ არის ძალიან ძალიან დიდი, ასეთ შემთხვევაში ალბათ შესაძლებელი იქნებოდა რაღაცნაირად აი ამ აბერაციის გაზომვა იმ შემთხვევებშიც, როდესაც ასე ვთქვათ, მოძრაობა სისტემისა ხდება არა რელატივისტური სიჩქარით. აი თუ მაგალითად ჩვენ შემოვიყვანთ დელტა თეტას, რომელიც განმარტოთ როგორც თეტა შტრიხს მინუს თეტა, მაშინ ნახე აი ეს სხვაობა სინუსების. შეიძლება ჩაიწეროს აი ამ ტრიგონომეტრიული ცნობილი ფორმულით, აი ასე, არა? და ვინაიდან თეტა და თეტა შტრიხი ერთმანეთთან ძალიან ახლოს არის, ამიტომ თეტა პლუს თეტა შტრიხი შეგვიძლია დავწეროთ, რომ დაახლოებით 2 თეტა შტრიხის ტოლია, შესაბამისად კოსინუსი აი ამისა იქნება დაახლოებით ტოლი კოსინუს თეტა შტრიხის. აქ კი ნახე, თეტა მინუს თეტა შტრიხი იქნება მინუს დელტა თეტა, არა? და შესაბამისად აი ეგ დაგვიჯდება სინუს მინუს დელტა თეტა გაყოფილი 2-ზე, არა? რაც ნიშნავს იმას, რომ ოდესაც ეს სიდიდე ძალიან პატარა, ძალიან პატარა კუთხის სინუსი დაახლოებით არგუმენტის ტოლია, შესაბამისად აქ ეს მინუს დელტა თეტა ნახევარის ტოლი იქნება დაახლოებით, ეს სინუსი ორიანები შეიკვეცება, მინუს წინ გამოვა და მივიღებთ საინტერესო ფორმულას, რომ სინუსების ხაობა გამოვა ტოლი ასეთი რაღაცისა, მინუს დელტა თეტა ამრავლებული კოსინუს თეტა შტრიხზე, ხო? და ამ ორი ფორმულიდან საბოლოო ჯამში მივიღებთ აი ესეთ ძალიან საინტერესო ფორმულას, რომ დელტა თეტა, ეს დელტა თეტასთვის შეგვიძლია, ხო, ამოხსნათ ეს გამოსახულება და მოკლედ ჩვენ საბოლოოდ მივიღებთ, რომ დელტა თეტა დაახლოებით ტოლი იქნება ასეთი რაღაცისა, ვ გაყოფილი c-ზე სინუს თეტა შტრიხი. ეს სხვა არაფერია თუ არა სინათლის არარელატივისტური აბერაციის ცნობილი ფორმულა, ანუ ფორმულა, რომელიც გვეუბნება იმას, რომ აბერაცია იარსებებს მაშინაც, როდესაც მოძრაობა არის არარელატივისტური, იქნება მცირე და მისი სიმცირე იქნება დამოკიდებული ვ გაყოფილი c-ზე სიდიდის სიმცირეზე და რა თქმა უნდა დამოკიდებული იქნება სინუს თეტა შტრიხზეც, ხო? მოკლედ ეს საკმაოდ ცეთი საინტერესო მეტყოდი საკითხია და საკითხი, რომელსაც აი ესე დაკვირვებით კარგად უნდა გაგება, იმიტომ რომ აი როგორ გითხრა, სიჩქარეთა შეკრების კანონი ერთ-ერთი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ელემენტია საერთოდ რელატივისტური ფიზიკისა და საკვანძო ელემენტია, იმიტომ რომ აი მან ძალიან კარგად ჩანს განსხვავება არარელატივისტურ და რელატივისტურ განხილვებს შორის. აი ერთ-ერთი ამოცანა, რომელსაც მე შენ მოგცემ, ასე გამოიყურება ძალიან ისეთ ლამაზი ამოცანა, სადაც საუბარი რაზეა, იცი რომ აი გვაქვს უსასრულო სიგრძის მაგიდა, ამ მაგიდაზე დევს ურიკა, რომელიც ასევე დიდი ზომის არის და მაგიდაზე იგი ასე ვთქვათ მიგორავს წრფივად და თანაბრად რაღაცა ვესიჩქარით. ამ ურიკაზე დგას მეორე ურიკა, რომელიც პირველი ურიკის მიმართ მოძრაობს წრფივად და თანაბრად იმავე მიმართულებით ასეთივე სიდიდის ვესიჩქარით. ამ მეორე ურიკაზე დგას მესამე ურიკა, რომელიც მეორეს მიმართ მოძრაობს სფივად და თანაბრად იმავე მიმართულებით ასეთივე ვესიჩქარით და ასე შემდეგ. წარმოიდგინე, რომ აი გვაქვს ესეთი ურიკების ჯაჭვი, ყოველი შემდეგი ურიკა წინა ურიკის მიმართ მოძრაობს იმავე მიმართულებით რაღაცა ვესიჩქარით, ხო? ამოცანა რას გეკითხება? ამოცანა გეკითხება, როგორი იქნება n-ური ურიკის სიჩქარე მაგიდის მიმართ. აი როგორი საინტერესო ამოცანა, ხო? ეხა სამართლიანი რო ყოფილიყო კლასიკური სიჩქარეთა შეკრების კანონი, ამოცანა იქნებოდა ძალიან მარტივია, რა? პირველი ურიკის სიჩქარე v არის, მეორე სიჩქარე მაგიდის მიმართ იქნება მისი სიჩქარე პირველი ურიკის მიმართ v, დამატებული პირველი ურიკის სიჩქარე მაგიდის მიმართ ასევე v, ანუ 2v, ხო? შესაბამისად მესამე ურიკის სიჩქარე იქნებოდა
ორვეს დამატებული ვე ან სამი ვე და ასე შემდეგ, ხო? ანუ ენური, ენური ურიკის სიჩქარე იქნებოდა ენჯერ ვეს ტონი, ხო? ეს არის და ეს. მაგრამ ჩვენ ხვდებით, რომ რელატივიზმში ასე არ იქნება, რატო ნახე? იმიტომ რომ ხა ეს ვე, აი რომ წარმოვიდგინოთ, რომ იყოს მაგალითად c მე7-ის ტოლი, ხო? გასაგებია რომ უკვე მე7 ურიკა იმოძრავებდა c ტოლის სიჩქარით, ხო? მაგიდის მიმართ. და მე8 ურიკა მაგიდის მიმართ უკვე იმოძრავებდა c-ზე მეტი სიჩქარით, რაც შეუძლებელია, ხო? ამდენად გასაგებია რომ რელატივიზმში ეს ამოცანა ასე მარტივად არ ამოიხსნება. აი როგორ ამოიხსნება? ეს არის სწორედ საინტერესო და აქ სწორედ სიჩქარეთა შეკნების შეკრების კანონი ძალიან სასარგებლო ხდება და ძალიან სასარგებლო აღმოჩნდება მამუკა აი ზუსტად აი ეს სიდიდე რომელსაც ჩვენ შევხვდით ფსი სიდიდე რომელიც როგორც აი ამ 1.23-დან ჩანს წარმოადგენს არქტანგენს ჰიპერბოლურს ვე გაყოფილი c-დან ამ ფსის რელატივისტურ მექანიკაში ეძახიან სისწრაფის პარამეტრს და როგორც ირკვევა, როდესაც ჩვენ გვაქვს თანმიმდევრული ლორენცის გარდაქმნები ერთი და იგივე მიმართულებით, იკრიბება არა სიჩქარეები, არამედ იკრიბება სწორედ ეს სისწრაფის პარამეტრები. ამ თემაზეც არის ერთი პატარა ამოცანა, რომელიც ჩვენ კრებულში იქნება, როგორც იცი, აი გვაქვს წარმოიდგინეს სიტუაცია, გვაქვს სისტემა S, გვაქვს სისტემა S-ში, რომელიც ეს სისტემის მიმართ მოძრაობს რაღაც სიჩქარით და გვაქვს რომელიღაცა მეორე სისტემა, რომელიც პირველის მიმართ მოძრაობს რაღაცა სხვა სიჩქარით. იმავე მიმართულებით გვეკითხებიან, როგორი იქნება, ასე ვთქვათ, ლორენცის გარდაქმნა უშუალოდ პირდაპირ ეს სისტემიდან S2' სისტემაში. აი შენ რო ეს გააკეთო, შენ აღმოაჩენ ძალიან საინტერესო რამეს, ხო? ორი თანმიმდევრული ლორენცის გარდაქმნა უნდა ჩაატარო, აი ასეთი. ორი თანმიმდევრული მობრუნება ფსევდოევკლიდურ სივრცეში და შენ აღმოაჩენ, რომ კავშირი, პირდაპირი კავშირი S და S2' სისტემებს შორის მოიცემა ასეთივე ფორმულებით, ოღონდ ფსის მაგივრად იჯდება ფსი1 + ფსი2. ანუ სისწრაფის პარამეტრები იკრიბება. ესე იგი, რა გამოდის? ნახე, გამოდის, რომ ადიტიური არის არა სიჩქარე, არამედ სისწრაფის პარამეტრი. სწორედ სისწრაფის პარამეტრი ყოფილა თურმე ადიტიური სიდიდე. და აი თუ ამ ფაქტს გამოიყენებ ის ამოცანა ურიკებზე, რომელიც მე ვახსენე, ძალიან ლამაზად და ეფექტურად ამოიხსნება და მიიღება საკმაოდ საინტერესო შედეგი მათ. და ეგეც ერთ-ერთი ისეთი ამოცანა, რომელიც ძალიან კარგი იქნება, რომ შენ ყურადღებით გაარჩიო და ნახო. კარგი, ჩვენ ახლა აქ ამ თემაში დღევანდელი ლექციის კონტექსტში დაგვჭირდა ერთი საინტერესო საკითხი, ეს არის აი 4 სიჩქარის საკითხი. ესე იგი, რელატივისტურ ფიზიკაში სასარგებლოა ძალიან 4 სიჩქარის და 4 აჩქარების ცნებების შემოყვანა და მათი გამოყენება. ეს არის 4 ვექტორები. 4 ვექტორებია, ის ამწუხაროდ მე არ მახსოვს ახლა რამდენად ეგ ამ საკითხს ჩვენ შევეხეთ თუ არა. როდესაც თანზურულ აღრიცხვს სწავლობდით, მე მგონი სემესტრის ბოლოს აი აღარ მახსოვს მე რამდენად მოვასწარით ჩვენ ამ საკითხების განხილვა. ყოველ შემთხვევაში კარგი იქნება რა იცი, რომ შენ როგორც აი დამატებითი საკითხავი, როდესაც ამ მასალას გაარჩევ, ხა შემდეგ ლექციამდე ხო ერთი კვირა არა, ჭილაშვილის შესაბამისი თავის რო გაარჩიო. მე ჩაგიდებ შენ სასწავლო მასალებში ამ თავს, ეს თუ არ ცდები არის მე-15-ე თავი, მე მოიჭი, შეიძლება გაქვს კიდევაც შენ ფაილი, თუ არა და მე სასწავლო მასალებში ჩავდებ. სადაც აი რაზეც ახლა მე შენ დღეს გესაუბრები, ეს ყველაფერი რაღაც სხვა კუთხით არის, უფრო მათემატიკური, გეომეტრიული კუთხით და იქ სწორედ აი 4 სიჩქარის ცნება არის ძალიან ისე ნათლად შემოყვანილი და ის 4 ვექტორები, რომლებიც ფიზიკისთვის მნიშვნელოვანია, ეს არის 4 სიჩქარე, 4 რადიუს ვექტორი, ეს არის ენერგია იმპულსის 4 ვექტორი, ძალიან საინტერესო ვექტორი, რომლის ნულოვანი მდგენელი არის ენერგია ნაწილაკისა და რომლის სივრცული ნაწილი არის იმპულსი, ანუ ფაქტიურად ეს არის
ოთხ ვექტორი, რომელიც აერთიანებს თავის თავში ნაწილაკის ენერგიას და იმპულსს და ამ მხრივ არის ძალიან საინტერესო ცნება. არის კიდევ ეგრეთ წოდებული ტალღური ვექტორი, რომელიც შეიცავს თავის თავში ჩვეულებრივ ტალღურ ვექტორს K, როგორც სიბრძულ ნაწილს და შეიცავს ტალღის სიხშირეს ომეგას, როგორც მეოთხე გენელს ვექტორისა. ხო, მოკლედ ოთხ სიჩქარე როგორც ასეთი განიმარტება ძალიან მარტივად, ნახე? საკმარისია ჩაწერო გამოსახულება ინტერვალისთვის, შემოიყვანო საკუთარი დროის ცნება, რომელიც როგორც ლექციის დასაწყისში ვნახეთ, აი ასე უკავშირდება ds კვადრატს და განვარტოთ ოთხ კოორდინატის დიფერენციალი აი ასეთნაირად, ნახე? dx1 დავარქვათ dx, dx2 დავარქვათ dy და dx3 დავარქვათ dz და dx0 დავარქვათ cdt-ს. აი ეს იყოს dx0. ხო? თუ ამ აღნიშნებს შემოვიღებთ, მაშინ ჩვენ მეტრიკა შეგვიძლია ესე გადავწეროთ, ხო? და მოდი შევთანხმდეთ ერთ რამეზე, მომავალ გარკვეულობისთვის, მომავალში შევთანხმდეთ, რომ როცა წერთ ოთხ ტენზორებს, ამ დროს ბერძნული ინდექსები ალფა, ბეტა, გამა და ასე შემდეგ კონდეს ესე იგი სივრცე დროითი მნიშვნელობებისთვის, ანუ თუ წერთ ბერძნულ ინდექსს, იგი იღებს მნიშვნელობებს 0, 1, 2 და 3. ხო? ესე იგი 1, 2 და 3 არის სივრცული, 0 არის დროითი. ბერძნულ ინდექსს თუ ვიყენებთ, ეს ნიშნავს, რომ ეს ინდექსები იღებს მნიშვნელობებს 0, 1, 2, 3. ხოლო თუ გამოვიყენებთ ლათინურ ინდექსებს, ლათინურ ინდექსები, როგორც ეს იყო კლასიკურ გეომეტრიაში, იღებდნენ მნიშვნელობებს მხოლოდ 1, 2, 3, ხო? აი თუ ამაზე შევთანხმდებით, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ოთხ სიჩქარე, რომელსაც ინგლისურად ქვია four velocity, შემოვიყვანოთ აი ასეთნაირად. U alpha განმარტოთ როგორც 1 გაყოფილი c-ზე dx alpha d tau, ნახე? თუ ამ განმარტებას შემოვიყვანთ, რატო არის განმარტება კარგი, ნახე? შენ შეგიძლია აჩვენო, რომ ოთხ სიჩქარის, ესე იგი სივრცული კოვარიანტული მდგენელები იქნება ტოლი კონტრავარიანტულისა, კოდა კონტრავარიანტული მდგენელების ტენზორებიდან იმედია გახსოვს ეს ჩვენ სწორედ აი როდესაც ფსევდოევკლიდური სივრცე განვიხილეთ, მაშინ შემოვიყვანეთ ეს ცნებები. თუ არ გახსოვს, აუცილებლად ეს უნდა გაიმეორო, ნახო, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ცნებაა და იგი ასე თქვათ, მთელი ამ ფსევდოევკლიდური სივრცის და შემდეგ უკვე განსაკუთრებით რიმანის სივრცის, რიმანის გეომეტრიის ელემენტების გამოყენებისას ჩვენ დაგვჭირდება სწორედ გავარჩიოთ ერთმანეთისგან კოვარიანტული და კონტრავარიანტული მდგენელები, ხო? ვექტორებისა. ესე იგი, აი ოთხ სიჩქარის სივრცული კოვარიანტული მდგენელები იქნება ტოლი კონტრავარიანტულის, ხოლო დროითი მდგენელისთვის გვექნება ნიშნის ცვლილება, ანუ ინდექსის აწევა და დაწევა გამოიწვევს ნიშნის ცვლილებას, ხო? და ინდექსების აწევა და დაწევა მოხდება მინკოვსკის მეტრიკული ტენზორით, რომელიც აი ასეთია. ანუ იგი შეიცავს თავის თავში როგორც სივრცულ ნაწილს, ჩვეულებრივ კრონეკერის სიმბოლოს დელტა იკას, მაგრამ აი აქ მისი 0,0 კომპონენტი, ხო? ეტა 0,0, ტოლი არის მინუს 1-ისა. შესაბამისად, აი მას აქვს აი ასეთი აგებულება. და თუ მეტრიკული ტენზორი ასე არის ჩაწერილი, მაშინ ds კვადრატი, აი ეს ds კვადრატი შეიძლება დაიწეროს როგორც ეტა ალფა ბეტა გამრავლებული dx ალფა dx ბეტაზე და ოთხ სიჩქარე ასეთნაირად განმარტებული ოთხ სიჩქარე გამოდის ნორმირებული მინუს 1-ზე. ხო, აი ასეთი თანაფარდობა მოიქნება ოსი ოთხ სიჩქარისთვის და თუ ამას გავითვალისწინებთ, რომ საკუთარი დროის და კოორდინატული დროის დიფერენციალები ერთმანეთს უკავშირდება აი ასე, ჩვენ ეს ნახეთ უკვე ლექციის დასაწყისში, მაშინ ძალიან იოლად შეიძლება ჩვენება, რომ ოთხ სიჩქარეს ექნება აი ესეთი მდგენელები. ნახე, მისი დროითი მდგენელი ტოლი იქნება პირდაპირ ლორენც ფაქტორის, ხოლო მისი სივრცული მდგენელები ტოლი იქნება ასეთი რაღაცისა, გამა გამრავლებული v გაყოფილი c-ზე. ხო? ჩვენ შეგვიძლია რა თქმა უნდა გამოვიყენოთ უგანზომილებო აღნიშნები, შემოვიყვანოთ ბეტა ვექტორი, რომელიც უბრალოდ იქნება v გაყოფილი c-ზე
და შემოვიყვანოთ გამა ლორენც ფაქტორია ესეთნაირად. ასეთ შემთხვევაში ცხადია ეს ფორმულები შეიძლება უფრო მარტივად აი ესე ჩავწეროთ. ესეთნაირად. ხო და ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია შემოვიყვანოთ უკვე 4 ჩქარება. 4 ჩქარება იქნება რა 4 ჩქარის წარმოებული საკუთარი დროით და კიდე ერთი დამატებითი თანამომრავლი ერთი გაყოფილი ცეზე, ანუ აი ესე უკავშირდება 4 ჩქარეს. შესაბამისად აი ესე უკავშირდება კოორდინატის კონტრავარიანტული მდგენელების მეორე წარმოებულებს საკუთარი დროით. და ძალიან იოლია დანახვა, რომ ვინაიდან 4 ჩქარე იყო ნორმირებული მინუს 1-ზე, შენ რო ადგედა ეს გატოლება გააწარმო, აქეთ ხარეს დაგიჯდება ჯამის წარმოებული. შესაბამისად შემოვა 4 ჩქარეების და 4 ჩქარებების სკალარული ნამრავლები და მარჯვენა მხარეს გიქნება 0. ანუ გამოდის რა? გამოდის ძალიან საინტერესო რაღაცა, რომ 4 ჩქარე და 4 ჩქარება არის ასე ვთქვათ ერთმანეთის ორთოგონალური, ხო? საერთოდ ეს 4 ტენზორული ენა ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომ თუ შენ ტენზორებიდან ეს საკითხები კარგად არ გახსოვს, ხო, მაშინ აუცილებელი იქნება ამის გამეორება. შესაბამისად მოდი ჩვენ ასე მოვიქცეთ, რომ ესე იგი შენი შემდეგი შაბათისთვის დავალების ნაწილი იყოს ესა, რომ შენ შესაბამის პარაგრაფს ჭილაშვილიდან გაარჩევ და გარდა ამისა, ну, რა თქმა უნდა, აი მასალას, რომელიც ამ თავში იყო მოცემული, ამას ასევე ყურადღებით გაეცნობი და რაც თავიდან გითხარი. აი ეს ამოცანა, რომელიც ძალიან საინტერესო მგონია და რომელიც მინდა რომ ყურადღებით გაარჩიო, ნახო როგორ მიიღება ლორენცის გარდაქმნები ფსევდოევკლიდურ სივრცეში მობრუნების შესრულების გზით. ანუ როგორ შემოყვავს ეს წარმოსახვითი დროითი კოორდინატი, როგორ ვაძლევთ მეტრიკას ევკლიდურ ფორმას, აი ესეც. შესაბამისად ვინაიდან ევკლიდურია აქ ლორენცის გარდაქმნა იქნება ტოლფასი რაღაცა თეთა კუთხით მობრუნებისა, ამიტომ ამ კოორდინატებში ჩავწერთ თეტათი მობრუნებას, აი ესეც სახით, ეს პირდაპირ ავიღეთ ასე ვთქვათ ჩვეულებრივი ევკლიდის სივრცის გეომეტრიიდან ეს გამოსახულებები და ამის შემდეგ უკვე ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ იგივე გამოსახულებები ჩავწეროთ უკვე არა წარმოსახვითი დროის, არამედ ჩვეულებრივი ფიზიკური დროის ენაზე. ანუ დაუბრუნდებით საწყის დროით სვლადებს, გავითვალისწინებთ აქ, რომ ესე იგი კოსინუსი და სინუსი შეიძლება ჩაიწეროს აი ასე და შემოვიყვანთ, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკვანძო მომენტი, ნახე, შემოვიყვანთ წარმოსახვით კუთხეს, რომელიც თეტას უკავშირდება აი ასეთი ფორმულით, საიდანაც მივიღებთ აი ამ კავშირებს წარმოსახვითი კუთხეების კოსინუსებს და სინუსებს და ფსის ჰიპერბოლურ კოსინუს და სინუს შორის. ისე რომ საბოლოო ჯამში თუ ამ ასე ვთქვათ მათემატიკურ გარდაქმნებს ჩავატარებთ, აი ეს ორი ფორმულა 4 და 5 საბოლოო ჯამში მიიღებს აი ამ სახეს. რაც ფაქტიურად არის უკვე ლორენცის გარდაქმნები, იმიტომ რომ აქ რა თქმა უნდა ფსის მნიშვნელობა არის დასადგენი, მაგრამ ეს როგორ დავადგინოთ გითხარი, უნდა განვიხილოთ კაშტრიხ სისტემის სათავის მოძრაობა, მისი კოორდინატი ტოლია 0-ის, ამიტომ თუ ასე ვთქვათ შევიტანთ x შტრიხი უდრის 0-ს აი აქა 15-ში და 16-ში, მაშინ ამ ორი განტოლების ერთმანეთზე გაყოფით მივიღებთ, რომ ტანგენს ჰიპერბოლური ფსი ტოლი იქნება ვეგაყოფილი c-ზე, საიდანაც რა თქმა უნდა შეგვიძლია აღვადგინოთ უკვე კოსინუსი და სინუსი, აღმოჩნდება რომ კოსინუს ჰიპერბოლური ფსისი არის უბრალოდ ლორენც ფაქტორი, ხოლო სინუს ჰიპერბოლური არის ბეტა გამრავლებული გამაზე და საბოლოო ჯამში მოკლედ ლორენცის გარდაქმნები მიიღებენ აი ამ ჩვენთვის ვთქვათ ნაცნობ სახეს, რომელსაც ხადია დაემატება ეს ორი ტრივიალური ფორმულა, რომლებიც გვეუბნება რომ განივი კოორდინატები არ იცვლება და საბოლოო ჯამში შეიკრება ასეთნაირად ლორენცის ვთქვათ სრული გარდაქმნის ეს 4 გამოსახულება, ხო? კარგი, მოკლედ მე მგონი გასაგებია თქვი, ხო, რა მინდა რომ გააკეთო შემდეგ შაბათამდე. ესე იგი, ეს მასალა რაც დღეს მოგიყევი, ეს გაარჩიო ყურადღებით და დამატებით ნახე აი ეს ჭილაშვილის შესაბამისი თავი
ფსევდოევკლიდურ სივრცეზე დიდი თავია საკმაოდ, მე მგონი დაახლოებით 1.25 გვერდი, ან მთლიანად არ გინდა, იმიტომ რომ იქ მეორე ნაწილი არის ელექტროდინამიკას ეხება, მაქსველის განტოლებების ჩაწერას, ფსევდოევკლიდურ სივრცეში ეს საკითხები ამ მომენტში არ გვჭირდება. ხო, ეს უფრო არის ველის რელატივისტური თეორიის საკითხები და ჯერჯერობით ამაზე შევჩერდებით. ხო, მაგრამ აი დასაწყისი, ხო, სადაც ლორენცის გარდაქმნებია შემოყვანილი, საუბარია ინტერვალებზე, ინტერვალების კლასიფიკაციაზე, ეს მასალა წინა ლექციაზე ამაზე გელაპარაკე შენ და 4 ვექტორები, ფიზიკური 4 ვექტორები მათი განმარტებები. აი ეს ყველაფერი კარგი იქნება, რომ ჭილაშვილთანაც წაიკითხო და ასე თქვა ეს ორი მასალა შეადარო ერთმანეთს და ეს რაღაცნაირად შენ ცოდნას განამტკიცებს, ხო? კარგი, მომკვდა. დღეს დავამთავრებთ მაშინ ამით. ხო? აჰა. კარგი. აბა დაგემშვიდობები და ესე იგი მედი მაქრო შენ რაც დაგავალე ამას შაბათამდე გააკეთე. აბა კარგეთ იყავი. ნახვამდის. გამარჯობა. ნახვამდის. ნახვამდის.